მილი ეთერი გავდი ვარ პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩვენი ვიდეო ჩართვის თემა გახლავთ რუსული ვიზების გაუქმების საკითხი საქართველოში. ჩვენ მიმოვიხილავთ რა გეოპოლიტიკური ცვლილებები მიდის სოფლიოში და რას დაექვემდებარა ეს პროცესები, რასაც აქტიურად ტექტონიკური ძვრები მოყვა საქართველოს პოლიტიკურ ცხოვრებაში მის ყველაზე დიდ მეზობელთან, რუსეთთან, რომელიც იმყოფება მსოფლიოში ყველაზე დიდი გეოპოლიტიკური აქტორი, რომელიც გარკვეულ პოლიტიკას უკვეთავს თვითონ და ამ პროცესების მმართველია ყველაზე ძლიერი ძალისმიერი ბერკეტებით. პირველ რიგში ჩვენ ქართველებს არ უნდა შეგვექმნას ილუზია, რომ ჩვენ შიდა პოლიტიკურ პოლიგონზე მოიძებნება ვინმე ან რომელიმე პოლიტიკური ძალა ან რომელიმე კერძო სუბიექტი, რომელიც იტყვის, რომ აიცით რა, აი ეს პროცესები, რასაც ქვია სავიზო რეჟიმის გაუქმება რუსეთთან, ეს არის ჩვენი დამსახურება. ძალიან ბევრი მოიპოვება საზოგადოებაში ესეთი თვითმარქვია, რომელიც საზოგადოებას თავს აწონებს როგორც მეძავი, მაპატიეთ ასეთი შედარებების გაკეთებისთვის, მაგრამ იმდენად დაჭუჭყიანებულია საქართველოში პოლიტიკური პოლიგონი, რომ სხვა შეფასებას ესეთ ადამიანებს ვერ მისცემ. ძირითადად პრორუსული მიმართულების კატეგორია საქართველოში დასულია ისეთ დონეზე, რომ ივაჭროს ხელისუფლების გარკვეულ შრესთან მათი ინტერესები რუსეთის ფედერაციასთან, ამ ივანიშვილის ვაჭრული პოლიტიკიდან გამომდინარე დაემთხვას მათ პირად კეთილდღეობას. აი ბევრი არის ესეთები, ახლა სახელებს არ ჩამოვთვლი აქედან, მაგრამ ძირითადში ისინი ან ამ მეთოდს იყენებენ საკუთარი თავის შესანახად და პოლიტიკურ ზედაპირზე სატიპტეოთ, ან და სხვა შემთხვევაში ეს არის ძალისმიერი რაღაც ინსპირირებული ეროვნულ მოტივებზე აქციები, რომელსაც ეროვნება ჩვენ ეროვნულ იდენტობასთან არანაირი საქმე არ აქვს და ამითი მერე სიმულაცია და შენარჩუნება საკუთარი თავის ვაჭრობა რუსეთში, რომ აი ჩვენ თქვენი ინტერესების გამტარი ვართ და ასე შემდეგ. სამწუხაროა, რომ ესეთი რაღაცეები ხდება, მაგრამ ესეთი რაღაცეები რეალურად ხდება საქართველოში და ასეთ რაღაცეებს ხელს უწყობს ის, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე რეალურად არ იმართება ქვეყანაში სწორი პოლიტიკა, ეროვნული პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრავდა ჩვენს დამოკიდებულებას რუსეთის ფედერაციასთან რეალურად, არა ისე დღეს როგორც არის სამხრივად, და საერთოდ არა მარტო რუსეთის ფედერაციასთან განსაზღვრავდა ჩვენ პოლიტიკას თურქეთთან მიმართებაში, ან ევროკავშირთან მიმართებაში, ან სხვა ელემენტებთან მიმართებაში სწორი საგარეო პოლიტიკა როგქონოდა. ამისთვის ალბათ საჭიროა, რომ ძლიერი ხელისუფლება გყავდეს, გყავდეს ისეთი ხელისუფლება, რომელიც პასუხისმგებლიანია საკუთარი ერის და ხალხის მიმართ და რა თქმა უნდა მთავრობის წევრები უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებისთვისაც უმთავრესი იქნება პატრიოტული გამსჭვალვა საქმის მიმართ და არა პირადი კერძო მერკანტილური ინტერესები, რომელსაც სამწუხაროდ საქართველოში ექვემდებარება ხელისუფლების 99% აი ამ ჩინოვნიკებისა და გარკვეული პოლიტიკური როტაციის შემდეგ ისინი იცვლიან პოზიციებს და მზად არიან სამშობლო გაყიდონ, ოღონ მოიგონ თავისი პირადი პოლიტიკური ქულები და დაიკავონ გარკვეული სტატუსი საზოგადოებაში. ხა თუ ვერ გაიგეთ, ვიზე მაქვს საუბარი, მე ზუსტად ისეთ ხალხზე მაქვს საუბარი, როგორიც იყო ქართულ ოცნებაში თინახი და შელი რესპუბლიკური პარტია, ანადოლიძე და კიდე ესეთი სხვა უმაქნისი საზიზღარი არსებები, რომლებიც მზად იყვნენ ივანიშვილი ედიდებიათ და როდესაც მათ დაკარგეს სტატუსები აი ამ პოლიტიკურ პლატფორმაზე, დღეს გამოდიან და მის სანქცირებას ითხოვენ. მე ამითი საერთოდ არ ვამართლებ ივანიშვილს, პირადად მე ის მიმაჩნია ჩემი ქვეყნის სერიოზულ პრობლემად და არა მარტო ოლიგარქად, რომლის სანქცირებაც უნდა მოხდეს, არა, არა, მარტო ასე არა, მას ნაყიდი აქვს საქართველოს 60%-ზე მეტი რეალურად და უმთავრესად ნაყიდი ყავს საზოგადოება და ის მანიპულირებას უკეთებს მშიერი საზოგადოების ცნობიერებას, ყველაზე მძიმე რაც არის ეს უნდა ითქვას, და დანარჩენი ეს საზოგადოება ბრჭყალებს თუ შეიძლება ამათ საზოგადოება უწოდოთ, მხოლოდ ნუ იყიდა თავისი პოლიტიკური ნაბიჯების და დემარშის გარკვეულ ეტაპზე, ხიდაშელები, უსუფაშვილები, თინა ხიდაშელები, ბერძენიშვილები, ძმები და კიდე ეს გაერთიანება, სიმახინჯის გაერთიანება, და მე როდესაც არ დაჭირდა, უბრალოდ ამოისო როგორც ტუალეტის ქაღალდი და გადააგო მაპატიეთ კიდევ ერთხელ ესეთი შედარებებისთვის, მაგრამ
ასეთ ხალხთან მიმართებაში მე რა სხვა სწორი გამოთქმა ვიხმარო, ნამდვილად გამოვიყენო, არ ვიცი. თქვენ თუ ამას მირჩევთ, მე მზადავარ ის მივიღო, თუ სწორად ჩაჯდება ამ პოლიტიკურ კონტექსტში მათი სახე. დღეს ახლა უყურებ, რომ გამოსული ეს საზოგადოება, ბრჭყალებში საზოგადოება გაიძახის აბსოლუტურად რადიკალურ რაღაცას, ვიდრე ამას ამბობდა 4 წლის და 5 წლის წინ, როცა ივანიშვილის ხელისუფლებაში იყო. რატო არ ითხოვდნენ მაშინ ივანიშვილის სანქციებს, რატო არ გამოდიოდნენ მის წინააღმდეგ? ძალიან რთულია ესეთ ადამიანებს დაუჯერო, მაშინ როდესაც იცი მათი ცნობიერება და მათი მიზნები რა არის. რეალობაში ეს ასეა. ახლა დაუბრუნდეთ იმ ძირეულ საკითხებს, რაც გეოპოლიტიკურ რუკაზე ხდება ცვლილებების სახით. ეს ცვლილებები და ეს პოლიტიკა საქართველოსთან ვიზების გაუქმების გამოიწვია იმან, რომ რუსეთის ფედერაცია ფაქტიურად დაპირისპირებულია მთელ ევროატლანტიკურ ალიანსთან, მათ შორის თავისთავად ამაში მოიაზრება ამერიკა და მისი გავლენები, ხოლო უკრაინა აღმოჩნდა პოლიგონი მათი ინტერესების და მათი პოლიტიკური მიზნების გადაწყვეტისა. ძალიან სამწუხაროა, მე ვიზიარებ ყველა დაღუპულის ხსოვნას, იქნება ეს რიგითი ჯარისკაცი იქ წასული თავისი სამშობლოს ბრძანებით და მიაჩნია ეს სწორია ბრძოლა. უბრალო რიგიტები არიან, რომელსაც უბრძანეს და იქ უნდა ჩაიყვანეს და აომებენ და მუხტა ტყვია და ასეთი ადამიანი ყველა მე მეცოდება. აბსოლუტურად ყველა მეცოდება, ვინც იქ ამ ომში შეუგნებლად აღმოჩნდა. ნუ გავარჩევთ ჩვენ იმ სამართალს, ვინ როგორ აღმოჩნდა იმ ომში. ღმერთი არსებობს ამისთვის და ის გაარჩევს ამ სამართალს, მაგრამ მნიშვნელობა იმას აქვს, თუ როგორ გამოიწვიეს ისეთი ომი, სადაც ერთი რწმენის, ფაქტიურად ერთი ენის, იმიტომ თქვენ მოგეხსენებათ კარგად, რომ ესეთი გამო ისიც კი იყო კიევსკაია რუს, აი ესეთი მცნება არსებობდა და არა პირიქით, ხო? თავისთავად რუსი ერი თავის არს, თავის ჰაგიოგრაფიულ ქვეცნობიერს მოიაზრებს უკრაინაში. უკრაინა სლავური ენის აკვანი და აქედან გამომდინარე ხორციელდება ის, რომ უმძიმესი მდგომარეობა, როცა ერთი ერი შვილები, მე ასე ვიტყოდი, ერთმანეთს ხოცავენ. ძიმეა ეს ყველაფერი სანახავად, რა თქმა უნდა, ძალიან რთული. ამიტომ ჩემო კარგებო, გულახდილად გეტყვით, რომ ვისაც ეს ამბავი უხარია, ფაქტურად ერთი რწმენის, ერთი ხალხის, ერთი აზრის ადამიანების ურთიერთბრძოლისა, ის არის ყველაზე დიდი მტერი მშვიდობის. პირველ რიგში ასე ვიტყოდი. გეოპოლიტიკურ რუკაზე დაპირისპირების მიზეზი, რეალური მიზეზი შეიძლება იყოს აღქმული ის, რომ არსებობს დიდ სახელმწიფოებს შორის გარკვეული საზღვრები, მათ შორის საზღვრები, რომლებიც არაპირდაპირი ხაზით ერთმანეთზე გადის. ეს საზღვრები იყოს შეიძლება აღქმული ბუფერული ზონებით, რამოდენიმე ქვეყნების გამოყენებით, ისეთი ქვეყნების, რომლებსაც არ გააჩნიათ შემტევითი სტრატეგიული იარაღი, ბირთული იარაღი და ასე შემდეგ, და ამისთვის არსებობს მთელი რიგი გაერთიანებები და ხელშეკრულებები, რაც ამ დიდ ქვეყნებს, რომლებიც ითვლება ატომურ ქვეყნებად, ბალისტიკურ ქვეყნებად და გააჩნიათ შემტევითი იარაღი, რომელიც არის მასობრივი დაზიანების ფორმის, მათ ქონდეთ ერთმანეთში გარკვეული მორატორიუმი. ეს ძალიან მარტივი არა დიპლომატიური ენით რო გელაპარაკოთ რაში არის საქმე. რა გახდა ამ ქვეყნებს შორის ომის მიზეზი? ამ ქვეყნებს შორის ომის მიზეზი ფაქტურად იქ გორი ქვეყანა ბრძოლობს. მე უკრაინელების ომს ვერ უყურებ თავისუფლებისთვის. ეს არის უკრაინის ტერიტორიის სწორი ფორმულირება, რომ ირცეთ ჩვენ ამ კონფლიქტს. ეს არის უკრაინის ტერიტორიის გამოყენებით ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ფედერაციის ომი და იმ ხალხთა ომი, ვისაც უნდა რომ მოსპოს რუსეთის ფედერაცია. და მიზეზი ამისი გამომწვევი არის ის, რომ ამ გეოპოლიტიკურ ხაზზე მუხტა ამ ბუფერის შემცირება, სადაც შესაძლოა სტრატეგიულ გათვლაში და ოპერატიულ აზრში გამოყენებულიყო ის შემცირებული ბუფერი იმ შემტევითი იარაღის განსათავსებლად, რომელიც შეამცირებდა ფრთოსანი რაკეტების ფრენის მანძილს რუსეთის დედაქალაქ მოსკოვამდე. ეს არის ის ერთადერთი მიზეზი, რაც დაუპირისპირდა რუსეთის სამხედრო დოქტრინას,
ეს არის რუსეთის ფედერაციის დოქტრინა და გადაწყვეტილებას ომის ან ბუფერის დაკავების შესახებ მარტო რუსეთის პრეზიდენტი კი არ იღებს, იღებს სამხედრო საბჭო და თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსეთის ფედერაცია ესა გეოპოლიტიკური სამხედრო სტრატეგიული მოწყობის სახელმწიფო, რომელშიც რა თქმა უნდა უმთავრეს როლს სამხედრო საბჭო და გენერალური შტაბი თამაშობს. თამაშობს რა, ნუ იღებს ამ გადაწყვეტილებს, გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა იქ ხდება ანალიტიკური სამსახურების ჩართვით მთელი ამ ოპერატიული გეგმებისა და რუკების განხილვა, როდესაც ესეთი გადაწყვეტილებების მიღება ხდება და როდესაც უკრაინა გამოვიდა მინსკის ხელშეკრულებიდან მდივნული იარაღის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით, იმიტომ თქვენ მოგეხსენებათ თავის დროზე უკრაინამ ხელი მოაწერა ბირთული იარაღის განადგურებას. შემდეგ თავისთავად ის ცდილობდა, რომ დაბრუნებულიყო იმ აზრში, არ ვიცი ვისი დახმარებით, არ ვიცი ვისი შემწეობით, ყოველ შემთხვევაში შემთხვევით არაფერი არ ხდება და როგორც რუსეთში განაცხადეს გენერალურ შტაბში, ეს იყო მოტივი იმისთვის, რომ საერთაშორისო ხელშეკრულების ანულირება მომხდარიყო წინდაწინ იმისთვის, რომ ვიღაცის დახმარებით და ისინი ამაში გულისხმობდნენ იმ საზოგადოებას, იმ ძალებს, რომლებიც დღეს უკრაინას ამარაგებენ იარაღით, მომხდარიყო უკრაინაში მათი დახმარებით შექმნა ბირთული ატომური იარაღის, მასობრივი განადგურების იარაღის, რომელიც იქნებოდა პირდაპირი საფრთხე რუსეთის ფედერაციისთვის და მისი დოქტრინისთვის. მე არ ვიცი თქვენ რა წარმოდგენები გაქვთ ან ვის უსმენთ ამ ფაქტთან დაკავშირებით, თუ რისი ამტანია საერთოდ რუსეთი და რისი მომთმენია რუსეთი, მაგრამ მე შემიძლია თქვენ გითხრათ, რომ რაც სამხედრო საკითხებს ეხება, რუსეთის ფედერაცია არავისთან რა თქმა უნდა უკანაბიჯს არ გადადგამს. ამიტომ დღეს ეს კონფლიქტი გამოწვეული ვთქვათ უკრაინაში, ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ არასოდეს რუსეთის ფედერაცია თავის ინტერესებზე უარს არ იტყვის და არ დაუშვებს ძალიან, როგორ გითხრათ ახლა, ძალიან ბანალური თემებით, ძალიან ბანალური თემებით გადმოგდებულ საკენკს არ აკენკავს. ჩვენი ყოფა, ქართველების ყოფა ამ უმძიმეს მომენტში, ეს არის მოცემულობა ამ დაპირისპირებაში და ეს არის დამოკიდებულებითი პოლიტიკა, იმიტომ რუსეთის ფედერაცია და კონკრეტულად გენერალური შტაბი აქტიურად წავიდა ამ დათმობაზე, რომ მოახდინოს საზღვრების გახსნა, იმიტომ რომ მასობრივად მიმდინარეობს თქვა სანქცირება რუსული ინტერესების, რუსული საზოგადოების, რუსული კულტურის, ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ ახფუნია ეს როგორც პროპაგანდის ნაწილი, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა იმისთვის, რომ რუსეთის ფედერაციამ დაუშვას რესენტიმენტებიდან პოლიტიკის შერბილება მეზობელ ქვეყნებთან, აი ამას აკეთებს. ახლა მოდით დავინახოთ ეს ყველაფერი რიგითი ქართველის გადმოსახედიდან, რომელსაც ყავს ყველაზე უმაქნისი მთავრობა ეტყობა მთელ კავკასიაში და ნაკლებად მას არ მიუწვდება ხელი ევროპულ საზოგადოებამდე, მეტამდე ევროპულ პროდუქტამდე, ის არ არის მომხმარებელი ევროპული საზოგადოების და ევროპული პროდუქტების, რომელსაც ევროპას თავაზობს, ფაქტიურად ჩვენ არავინ არ გვცნობს ევროპის წევრად, გამომდინარე იქედან, რომ ჯერ ერთი არ გვეყო ჩვენ საზოგადოებრივი განვითარება და მეორე, იმიტომ რომ ძალიან ცუდ პოლიტიკურ თამაშებს ჩავებით, ნუ ის გამოთქმას დავესესხები, კაცო, აქედაც მოკვდა, იქად არ ვიყო, აქეთ არ ვიყო და იქაც ცოცხალი ვიყო და იქაც არ ვიყო და ახლობით ასე გამოგვივიდა, არც იქეთ ვართ, არც აქეთ ვართ და სადაცა ვართ, იქაც არ ვარგივართ და რეალობაში გავიჩხირეთ ძალიან ცუდად და ნუ სამწუხაროდ ეს ჩვენ უახლეს ისტორიას თვალს თუ გადაავლებთ, თქვენ ხედავთ, რომ ყოველთვის ზღვის ომში ვიყავით ჩართული და ჩვენი ქვეყნის დახმარებას ეს დიდი გეოპოლიტიკური გიგანტები გადაწყვეტდნენ მაშინ, ეს ინგლისი იქნებოდა, გერმანია იქნებოდა თუ სხვა სახელმწიფო იქნებოდა, როდესაც მათ პოლიტიკურ ინტერესებს შედიოდა ეს დიდ გეოპოლიტიკურ პოლიგონზე არ ჩავალ ახლა ამ ციგნისეულ დეტალებში, მაგრამ ის ეფემერული თავისუფლება, რომელიც გასულია ასწლეულის მანძილზე ჩემმა ერმა მოიპოვა და რამოდენიმე დღის მერე ისევ დაკარგა, ეს იყო ნათელი მაგალითი იმისა, რომ ყოველთვის ჩვენ რუსეთის ფედერაციის
წინააღმდეგ გამარაგებდნენ მხოლოდ უმნიშვნელო იარაღით, იარაღით მაშინ, როდესაც მოგვამარაგეს გასული 100 წლების მანძილზე და შემდეგ ეს იარაღით იარაღი შეცვალა კეთილმა სიტყვამ და რაღაცა ღირებულებებმა, რომელსაც ვთქვათ, არანაირი საფუძველი არ ქონდა საქართველოში, იმიტომ რომ სწორად გამიგეთ რა, დღეს ახლა ისეთი მომენტი არის. ძალიან მარტივ შედარებას გავაკეთებ მე ჩვენი ეფემერული და ფაქტიურად ფარსი დემოკრატიის და დავსვათ ეს შეკითხვები, იმიტომ დემოკრატია თუ გაიგება როგორც თავისუფლება, ესეთი სიტყვა და სამოქალაქო საზოგადოების მიმართ მინიჭებული მორალური თავისუფლების ზღვარი, მაშინ უნდა ვიცოდეთ ეს ჩვენთვის დემოკრატია რა არის, რა არის ამერიკელი ხალხისთვის დემოკრატია, რა არის გერმანელი ხალხისთვის და ასე შემდეგ. ახლა შევხედოთ ამ მოცემულობას, თქვათ, აი ნიკა გვარამიას გამსამართლებელი მოსამართლე ამბობს, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების შემდეგ, რაც მან გვარამია ციხეში გაისტუმრა, მას დაუკავშირდა ამერიკის საელჩოს წარმომადგენელი, რომელიც არის გერმანიაში ერთ-ერთი გავლენიანი ფიგურა დღემდე და ნუ როგორც აცხადებს ამას გაზეთი, იმას დაყრდნობით ლაპარაკობთ და დაინტერესდა, რომ ამერიკის ელჩი დეგნანი საქართველოში ინტერესდება, რატომ მიიღო მან გამამტყუნებელი განაჩენი გვარამიას საქმეზე. და შემდეგ მოსამართლის აზრია ესეთი, რომ ახდენს ზეწოლას უკვე უზენაეს სასამართლოზე, რა თქმა უნდა, ეს პირი, კონკრეტული პირი. და აქვე სვამს შეკითხვას ეს ბატონი მოსამართლე, რომ ეს პირი, რომელიც მე ეს დამიკავშირე და მელაპარაკაო, ასე თუ გაბედავს მის ქვეყანაშიო რა, ან თუნდაც გერმანიაში თუ გაბედავს ასეო, რომ რომელიმე მოსამართლეს დაუკავშირდეს. იცით რა, თუ ვინმე დაუპირისპირდებოდა დღეს დღემდე მდგომარეობაში საქართველოს სასამართლოს და იქ მყოფ ქარწმინ კორუმპირებულ რეჟიმს, არ ამგონია მეორე იყოს თუ არა მე ვარ. იმიტომ რომ პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით, პოლიტიკური დევნილი სტატუსი ცხოვრობ საფრანგეთში, ოფიციალურად აღიარებული ვარ და ეს იმიტომ, რომ სამართლებრივმა მანქანამ ჩემთან მიმართებაში დაწყებული საგამომძიებო ინსტიტუტებიდან, ეს იყო პოლიცია, შემდეგ პროკურატურა, რომელიც უნდა იყოს ყველაზე დიდი მზრუნველი, პროკურორი საერთოდ თავის არში, სიტყვა, ლათინური სიტყვა მზრუნველს ნიშნავს, შემდეგ სასამართლო, ეს ინსტანციები უნდა გამხდარიყვნენ ჩემი როგორც დაზარალებულის, ოფიციალურად აღიარებული დაზარალებულის დაცვის გარანტი. და სამართალი უნდა აღსრულებულიყო, იმიტომ ჩემზე განხორციელდა პოლიტიკური ნიშნის თავდასხმა ძალიან ბრუტალურად და ცივი იარაღის გამოყენებით. სასამართლომ არც ერთ დონეზე და პროკურატურამ არც ერთ დონეზე და შინაგან საქმეთა სამინისტრომ არც ერთ დონეზე არ დაიწვა ჩემი როგორც არა დაზარალებულს, არამედ მოქალაქის უფლებები. ამიტომ გულახდილად გეუბნებით, ის გარყვნა, რაც მე პირადად ვნახე ამ სახელმწიფოს მიმართ, თუ ამა სახელმწიფო კია საქართველოში, ჩემზე კარგად არავინ არ იცის და ალბათ მე უნდა ვიყო პირველი, ვინც უნდა უთანაგრძნობდეს გვარამიას როგორც გასამართლებულს და დაჭერილს, მაგრამ აქ ცოტა ვითარება იცვლება, ეგ ესე არ ხდება, გამიგე? გვარამია ამაზე მეტი გათახსირებული და გარყვნილი, თვითონ ყოფილი ნაპროკურორალი, 1000 ცოდვის ჩამდენი კაცი, რომლის პროკურორობის დროსაც ქუთაისის ციხეზე მამის თვალწინ, პატიმარი მამის თვალწინ შვილი შეიყვანეს და გააუპატიურეს და კამერაზე წერდნენ ყველაფერ ამას. აქ ამაზე ლაპარაკი არ არის, მე ვამბობ კონკრეტულ შემთხვევას. ანუ სამართალზე, ქართულ სამართალზე ზეგავლენას ახდენს ცნობადობა, კონკრეტულ საქმეებზე მუშაობს აბსოლუტურად სხვანაირად კანონი, ანუ კანონი არის შერჩევითი. ჩემთან მიმართებაში აბსოლუტურად სხვანაირად მუშაობს კანონი, გვარამიასთან მიმართებაში სხვანაირად მუშაობს კანონი. რა ხდება? ანუ გამოდის, რომ ფარდის უკან ხდება გარიგება ქართველი ერის და ქართული საზოგადოების მიმართ. მე მახსენდება ანტიკური სამყაროდან სოკრატეს ეპიზოდი, მისი აღსრულებისა, როდესაც ის ციხეში ჩააგდეს და იცოდა, რომ სიკვდილი ჰქონდა მიჯილი და უნდა მოეკლათ, ხო? ნუ ახლა სოკრატეს კი არ ვადარებ გვარამიას, იმის არ იყოს ბერძენიშვილი, რომ ქადაგებს იქეთან რაღაცა იდიოტიზმს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს პრინციპული გადაწყვეტილებები და რას ნიშნავს იდეოლოგიურად ომი და ბრძოლა და მრწამსის მიმართ, აი თუნდაც იქნება პოლიტიკური მრწამსი, რელიგიური მრწამსი, იდეოლოგიური მრწამსი, სახელმწიფოებრივი მრწამსი, ამის მიმართ სწორი აღქმა და დანახვა ყველა. სოკრატეს ჰქონდა გვარამიასგან განსხვავებით, კი არ ვადარებ, უბრალოდ მოცემულობა სხვები, გზა იმისი, რომ გასულიყო და გაქცეულიყო და შესთავაზეს მოსწავლეებმა. ბერძენიშვილი კი ამბობს, რომ სოკრატეზე უკეთესი მოსწავლეები ყავდა, მაგრამ მაინც
შესთავაზეს, რომ გაქცეულიყო და სოკრატემ იუარა. იუარა და მიზან მიმართულად წავიდა სიკვდილზე და მიზეზი რა იყო, იცი? ახსნა ამ ყველაფრისა, თუ რატო წავიდა ის სიკვდილზე. იმიტომ რომ თქვა, მე რო გავიქციო, მერმედ კანონებიო, კანონები რომლის მიმღებიც თვითონ იყო. და ეს ის გვარამია, რომელიც თანამონაწილეობდა ეგრეთ წოდებული სახელმწიფოს შექმნაში და 1000ჯერ ცვლიდა კონსტიტუციას სააკაშვილის სასარგებლოდ, რომ კარგად ამოედოთ მე ერთ ადგილზე ქართული კონსტიტუცია და ქართული ბიუჯეტი. და ეხლა რატო ტირის ციხეში ჩამჯდარი მიკვირს, თუ იდეებისთვის იბრძოდა, მაშინ გაჩერდა ესეთი 25 წელიწადი და გამოვიდეს როგორც მანდელა გარეთ და გავხდით როგორც გმირი. რა პრობლემაა ჩვენ გმირის დაძახება? დაძახების თანამედროვე დროს არავისთვის არ გვეშინია. აი ეს არის პატარა მარტივი ამბავი. რა შეიძლება იმ საკითხს, რომ ამერიკის საელჩო და ამერიკის ელჩი ასე არის დაინტერესებული გვარამიას თავისუფლებით? ეს ის გვარამია, რომელიც გამოვიდა და ამერიკის ელჩი კორუფციაში დაადანაშაულა. გარკვეულ, ნუ იცვლება აქაც პოლიტიკა, მაშინ ტრამპი იყო ამერიკის პრეზიდენტი, დღეს აბსოლუტურად სხვა ადამიანია პრეზიდენტი. ეს კიდე დეგნანი გამოდის და არის ადამიანი, რომელიც უბრალოდ პიროვნებებს კი არ ემსახურება, ამერიკის პოლიტიკას ემსახურება და აქ სახელმწიფოებრივი ვალდებულებები სხვა სახელმწიფოს მიმართ და ლაპარაკობს, რომ არა, ჩვენ არსად არ ვერევით, უბრალოდ ჩვენ ზამბერვი დრო დავხარჯეთ თქვენთვის და ამიტომ თუ გინდათ, გინდათ, თუ არ გინდათ, არ გინდათ. ის სხვათაშორის გვარამიას მოსამართლე, რომელიც მან გაასამართლა გვარამია, შემდეგ ამერიკაში არ მიიწვიეს, გაუუქმეს ვიზა, იმიტომ რომ ნუ გვარამია გაასამართლა. ანუ ძალიან ბევრი რაღაცების შეფასება შეიძლება, თუ რა წონადი დემოკრატია გვაქვს ჩვენ ქვეყანაში და საერთოდ რა არის, ვინ კარნახობს კანონს. ჩემთვის მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები როგორც ადამიანისთვის არის სელინჯერის საზოგადოება, არის ემინგუეის საზოგადოება, ის მორალური საზოგადოება. აი თუნდაც ძლიერი ჰოლივუდური ფილმი რაც აქვს, ქალისურნელი, რომელიც კარნახობს ყველაზე ძლიერ მორალს, ჩემთვის ეს არის პირადად ამერიკა რა. მე როდესაც ამ კულტურაში ვიძირები, მე იქ უყურებ ამერიკელი ხალხის მონაპოვარს და არა იმაში, რომ ვიღაცა მე ჩემ ქვეყანაში მიკარნახოს როგორ უნდა ვიცხოვრო. თუმცა ფაქტია, ამერიკის შეერთებული შტატები არის როგორც თანამედროვე რომის იმპერია, რომელიც ცნობს ან მოკავშირეებს, ან ტრეებს. მორჩა. ან მოკავშირე, ან ესეთი მეთოდია და მისი პოლიტიკა სამწუხაროდ იმართება დაყავი და იბატონის მეთოდით. ეს სხვანაირად არ არის, აბა რას ნიშნავს? იქ შენ მოსამართლეს გაურჩიო საქმე, თუნდაც თუ არ მოგწონდა საქართველოსში მიმდინარე სამართალი, მაშინ რატო აძლევდი ამ ხალხს წლების მანძილზე დიდ ფულს იმის გულისთვის, რომ თავის იდეებისთვის ფრთები შეესხო? ამას იმიტომ ხო არ აკეთებდი, რომ ხო თუ არა ზეგ შენი პოლიტიკური იდეებისთვის წყალი დაესხა? არის რა თქმა უნდა ამაში ლოგიკა და ეს ლოგიკა ძალიან შორს წაგვიყვანს ახლა ჩვენ ამ ყველაფერში, რომ ჩავიხედოთ. მაგრამ ფაქტიურად ჩვენ გამიჯვნით ჩვენი მეზობელიდან, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ორი ტერიტორია და ამის ძახილი მარტო გარიდან, რომ რუსეთი თქვენი მტერია და რუსეთს ორი ტერიტორია აქვს თქვენი ოკუპირებული, ეს ქართულ საზოგადოებას არაერთიანებს არანაირად რა. რუსეთის ფედერაციაში 1 მილიონი ეთნიკური ქართველი ცხოვრობს, რომელიც არის ერთადერთი ძალა ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების რუსეთის ტერიტორიაზე შექმნა სენტიმენტები, ქართული სენტიმენტები. მე ვიტყოდი ამას, არავინ არც ამერიკაში, არც გერმანიაში, არც ნიდერლანდებში და არც კამჩატკაზე არ მოიპოვება ქვეყანაზე, რომ ჩვენ ქართველებს მიგვითითოს და გვითხრას, რომ გაემიჯნეთ თქვენსის რუსეთის ფედერაციაში. ეს არის ჩვენი ყველაზე ძლიერი ემიგრაცია, ყველაზე ძლიერი კონგლომერატი. ჩვენ ქართველებს დიასპორა არსად არ აგვაქვს. არის რაღაცა სადვისტომუები უცხოეთში ეს ის, მაგრამ იმდენად დაქსაქსული, იმდენად მართული არის სახელმწიფო უშიშროების მიერ საქართველოდან, ხო? ძალიან რთული ამას დიასპორა დარქვა, მაგრამ რუსეთში ეს მასშტაბი 1 მილიონი ადამიანის მასშტაბი მეტია კიდე, ცილდება. იმდენად შთამბეჭდავია, რომ ამ ხალხის გამოუყენებლობა ჩვენი ერის და ჩვენი კეთილდღეობის მომენტში ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული. ალბათ უახლოეს ლოკალურ პოლიტიკაში ასე ვიტყოდი ამას რა. ძალიან რთულია ახლა აქედან გამოვიდე მე და კონკრეტული გზები მიუთითო ამ ხელისუფლებას, იმიტომ ამ ხელისუფლებას ეს არ უნდა. ამ ხელისუფლებას უნდა თავისი დაგროვებული ქონების შენარჩუნება, მათ შორის რუსეთის ფედერაციაში, მათ შორის ევროპაში, მათ შორის ამერიკაში, მათ შორის შვეიცარიის ბანკებში და რა ვიცი, ამას მე კომენტარი რო გაუკეთო,
მაშინ უნდა ჩავიძირო ისეთ ფინანსურ საკითხებში, რატომ შეშფოთდა ქართული ოცნება მანდამაინც მაშინ, როდესაც ბიძინა ივანიშვილი შეეხო ეს ყველაფერი. ანუ გამოდის რა, ყველაზე მეტად იცით მე რა მაშფოთებს? ის, რომ საქართველოს დღევანდელ მთავრობას ქართველი ერის ბედი უფრო ნაკლებად აშფოთებს, ვიდრე ბიძინა ივანიშვილის მილიონები. აი, აქ არის ის ქვაკუთხედი, რომელიც ჩვენ, როგორც ერს და როგორც ადამიანებს, ვშლის აბსოლუტურად სახელმწიფოებრივი აზროვნებიდან. მე ძალიან დიდი ხნის მანძილზე მინდოდა ეს ვიდეობლოგი გამეკეთებია და არ მქონდა ამის დრო. ამიტომ გთხოვთ თქვენ ყველას, იმიტომ რომ იბლოგება ჩემი Facebook გვერდი და თქვენ ყველა მადგეთ და ეს ჩემი YouTube არხი ჯერ გამოიწეროთ და შემდეგ ეს ვიდეობლოგი გააზიაროთ. მე ამას პროპაგანდას, როგორც ერთმა კაცმა ვერ მოვერიე, რაც არ უნდა საღიაზრი მქონდეს, რაც არ უნდა ჯანსაღი მეტყველება მქონდეს, მე ვარ ერთი კაცი. იმის მიღმა მე უბრალოდ რთულია რამე შემძლო. თუ რა თქმა უნდა საზოგადოებრივ მასაში არ გავიდა სწორი აზრი, სწორი სიტყვა და რა თქმა უნდა საზოგადოების ფართო მასებმა არ აღიქვა რეალობა. რასაც ებრძვის ამერიკის შეერთებული შტატების პროპაგანდისტული ელემენტია, ებრძვის თურქეთის პროპაგანდისტული ელემენტი, ებრძვის სხვადასხვა სახელმწიფოების პროპაგანდისტული ელემენტი, ფაქტიურად ჩვენ პირდაპირ გვკარნახობენ, როგორ უნდა ვიცხოვროთ ქართველებს. ჩვენ არ აგვაქვს არჩევნის უნარი, რომ ნუ ახლა დიდი ისტორიული წარსულის ერი ვართ, ხო, ამდენი ხნის მანძილზე ხალხმა დამწერლობა და ენა ჩამოვაყალიბეთ, რომელიც 14 დამწერლობაში ერთ-ერთია ქართული, ხო? და როგორ მოხდა, რომ ეს შიდა პოლიტიკური წყობა ვერ ავაგეთ ისე, რომ მსოფლიო საზოგადოებას დავანახოთ გამომდინარე ჩვენი კულტურიდან, ჩვენი ხედვა და ჩვენი განვითარების პერსპექტივა, ჩვენი შერწყმა და ფუზია აი ამ თელ საზოგადოებრივ მოწყობაში. როგორ შეიძლება ეს ვერ ვნახოთ? არა, კი გვაქვს ეს ყველაფერი ინდივიდუალიზმის დონემდე, მაგრამ ჩვენ გვკარნახობენ, რომ ჩვენ ასე არ უნდა ვიყოთ. ეს არ არის ის, რასაც თანამედროვე სამყარო ჩვენგან ითხოვს. და ჩვენ მზადა ვართ მოусმინოთ დაპროგრამებულ ადამიანებს, როგორიც არის თქვა მომჯარია, რომელსაც ახლა უმთავრდება თავისი ვადა, თავის ტახტზე. და მურმან ყრუ საქართველოსთვის იმდენი ზარალი არ მიუყენებია, როგორც ამ არაადამიანს, და უყურებ გამომსვლელებს, რა თქმა უნდა, ძალიან საეჭო რთულად თუ იმას ტელევიზიას უწოდებ, ხედრიონელი რურუას ტელეეკრანზე, იმ ადამიანებს, ქართული ოცნების ყოფილ წევრებს, ანადოლიძეს, თინახიდაშეს, ისინი გამოდიან და ლაპარაკობენ, თუ რა ცუდია ბიძინა ივანიშვილი, თუ როგორ ლპება დემოკრატია, თუ როგორ მიმდინარეობს მასიური თვალთვალი. განა არ მიმდინარეობს, მაგრამ ეს თვალთვალი ხო მაშინაც მიმდინარეობდა, როცა თინახიდაშელი თავდაცვის მინისტრი იყო. როდესაც ჩემი პოლიტიკური დევნა მოახდინა და აგერ საფრანგეთმა აღიარა ჩემი პოლიტიკური დევნა ზუსტად იმ ეპიზოდებში, როდესაც თინახიდაშელი თავდაცვის მინისტრი იყო. და ეს ის თინახიდაშელი ხო არის, რომელიც ევროპისკენ მიილტვის, მაგრამ რომელმაც გააყალბა არჩევნები თავისი მინისტრობის დროს, როცა ერთი სამხედრო ბაზიდან მეორე სამხედრო ბაზაზე იმხელა კონტინგენტი ბატალიონის 1500 კაცის შემადგენლობით მოისროლა, ესე თითქოს მისი პირადი პორტმანი ყოფილიყო. და ამაში მთელი რიგი სამხედრო მოღვაწეები ახლა ბოდიში, მაგრამ კატეგორია იქ გენერალური შტაბის უფროსი ვახტანგ კაბანაძე და ასე შემდეგ, ესენი ხო დახვია ამ ყველაფერში. და სასამართლო დუმდა ხმას არ იღებდა, როცა გაუჩნდა ვთქვათ სურვილი მოსამართლეს ელაპარაკა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლის ხრიდან მის შევიწროებაზე, რატომ მაშინ არ გაგიჩნდა სურვილი, რომ ხმა ამოღიდეთ ამაზე, რაც მინისტრმა გააკეთა ქართველი ერის და ხალხის წინააღმდეგ, ვთქვათ, როდესაც თინახიდაშელი არჩევნებს აყალბებდა, ან მისი მოადგილე იყო ქალბატონი ანადოლიძე და ამას ყველაფერს აკეთებდა. რატო აძლევდით თქვენ ამ ყველაფერზე რეზოლუციას? და დღეს რატო გვაიძულებთ ეს ყველაფერი ვისმინოთ? ეს ქართულ ოცნებასთან გასრული ხალხია. აქ უბრალოდ შეიცვალა რამოდენიმე ფიგურაჟი და მოზაიკას თუ მიუმატებთ ჩვენ სწორ მოცემულობებს, ჩვენ დავინახავთ ამ მთლიან ფორმატს, მასშტაბის ამ სიმახინჯისა, რომელსაც წარმოადგენს ბიძინა ივანიშვილის პერსონა. საკმარისია ბიძინა ივანიშვილის პერსონა მოცელონ და შექმნან საფრთხე მისი სამართალთან, საერთაშორისო სამართალთან თანაცხოვრების, ფაქტიურად ეს მისი ერთგული მსახურები, მე ვიტყოდი მუჯაჰედები, არ მინდა გამიგოს
მე ამ ქვეყნის მებრძოლებმა ცუდად, მაგრამ როგორ ვიცი, ფანატიკურად განწყობილი ადამიანები, აი სუბარი, აი რამოდენიმე ტვინ გადახდილი ტიპი, იქ ყაველაშვი, როგორ შეიძლება ყაველაშვის კაცმა შეხედოს სერიოზულად, ან მის განცხადებებს შეხედოს სერიოზულად. არა, განატყილს ამბობს ის, რომ უკრაინა ომს აგებს, არა, კი, რა თქმა უნდა, უკრაინა ომს აგებს და წააგებს აუცილებლად, იმიტომ რომ წარმოუდგენელია ამ ომში მისი გამარჯვება. ეს არის ძალიან მარტივი მოცემულობა. ჩვენ გვინდა თუ არა რომ გაიმარჯვოს უკრაინა, მე სხვა საკითხია. ჩვენი სურვილები ერთია და იქ სამხედრო პოლიტიკური, ოპერატიული და სტრატეგიული რეალობა და შეფასება ამ ომისა, ხო, ეს არის აბსოლუტურად სხვა მხარე. ხო, როდესაც ყველაშვილი ამბობს ამას, ჩვენ ხო ვიცით ყველამ, რომ ეს არ არის ყველაშვილის სიტყვები, ეს არის ძალიან ცუდი ფეხბურთელი. ძალიან ცუდი ფეხბურთელი, რომელიც გადმოაჯინეს მერე მოედნიდან სკამზე, პოლიტიკოსის სკამზე და ალაპარაკებენ იმას, რაც უნდა. ჩვენ მეტი არაფერია. ჩვენ არ უყურებთ რეალურად უკრაინაში მიმდინარე პროცესებს სხვანაირად, როგორც ის აცხადებს, რომ ნუ ახაო თქვენ ამას ვერ ხედავთ. ჩვენ ხედავთ, ჩვენ ძალიან ბევრ რაღაცას ხედავთ. და რა თქმა უნდა, მეტა მაგაზე მეტი გამოსაკიდებელი არ კონდეს ყველაშვილებს, ბიძინა ივანიშვილის პირად ექიმებს, გარგადაკეთებულ სუბარებს და ასე შემდეგ. არა, ნეტა მაგაზე მეტი არ გქონდეთ გამოსაკიდებელი. თქვენ გამოსაკიდებელი გაქვთ აბსოლუტურად სხვა რაღაცაზე. ყველაზე მძიმე არის სიყალბე და სიცრუე. ეს არის ბოროტების ყველაზე ძლიერი იარაღი. როდესაც ხარ ყალბი და შეგიძლია ეს ყველაფერი ძალაუფლებაში მოიყვანო. აი ამაშია მთელი უბრალოდ. რატო არ გაიყო ბიძინა ივანიშვილის ეს ეგრეთ წოდებული ტროიკა? და რატო არ გავიდა მაშინ, როდესაც ეს ქართული ერთ ჭირდებოდა, ქართული ხალხი ჭირდება? არა, უბრალოდ მოვიდა დრო პოლიტიკური ცვლილებებისა, ჩათვალეს, რომ ამ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი უკვე მოგვა და რა თქმა უნდა, ჭირდებათ რუსეთის ახლოს უფრო ძლიერი პლაცდარმი და ეს შემსრულებლები, საკუთარი ერის მოღალატეები, რომლებიც არიან ნაციონალური მოძრაობის ქეშიკები, რომლებაც 2000 რომელი წელი იყო ზუსტად გავიხსენო, 7 2008 წელი 1 და 2004 წელი, როდესაც 2004 წელში ცადეს ამათმა კონფლიქტის პროვოცირება ამ სიტუაციაში ქართული ერის გარევის და მერე 2008 წელში ის ხუთდღიანი სამარცხვინო, რა ამას ნუ ომი არ ეწოდება საერთაშორისო სამართლის მიხედვით, იმიტომ მინიმუმ 8 დღე მაინც უნდა იყოს ეს. 8 დღე მაინც უნდა მიმდინარეობდეს ომი. სამბრძოლო მოქმედებები ომერო ჩათვალოს და გაკაჩეს, თორე იქ დამიჯერეთ მე ეს ომი რაც დაიწყო 8 დღის მანძილზე არ გაგრძელებულა. ესენი უბრალოდ გამოეკიდნენ სტატუსებს და საერთაშორისო სამართალს და ამას და იმას და იმას და საბოლოო ჯამში იქ იმდენი დასკვნა დაიდო მაგ უაზრო ქართველი ერის ინტერესების წინააღმდეგ ჩატარებული ოპერაციისა, რომ მაგას ახლა რომ მიყვეთ საერთაშორისო დოკუმენტების მიხედვიდან დაწყებული ჩვენი გადმოსახედიდან რო არ უყუროთ, ყველაზე სერიოზულად დაზარალდა ქართველი ერი. იმას თუ არ ჩავთვლით, რომ მთელი რიგი სოფლები დაკარგა ჩვენმა იურისდიქციამ და ასე შემდეგ. ეს და დღემდე მიმდინარეობს ბორდელიზაციის პროცესი და ეს პროცესი არის კიდე ბერკეტი, სერიოზული ბერკეტი ჩვენზე პოლიტიკური ზეგავლენების მოხდენისა. ერთ რა თუნდა რომელ ომზია ლაპარაკ, უკრაინა არის ევროპაში ყველაზე დიდი ტერიტორიული მოწყობის სახელმწიფო, ამ დიდია მისი ტერიტორია. საფრანგეთზე დიდი არის უკრაინის ტერიტორია. Ну, იყო ყოველ შემთხვევაში. ამ ომის მერე როგორ იქნება ეს სხვა საკითხია, მაგრამ ხო იყო. ჩვენ ქართულებს რა გვაქვს? რა გვაქვს გეუბნებით? 400 მეტრში დგას რუსი თავის დაკოქილი ტანკი გადაგვივლის თავზე. და კიდე რა უნდა აღმოჩნდეს და სად უნდა მე რო ქართული ოცნება არ მიყვარს, მე რო ბიძინა ივანიშვილი სანქციების მომხრე ვარ, მე რო პოლიტიკური დევნილი ვარ და ყველაზე მეტად ვერ ვიტან ამ დამპალ სახელმწიფოს, ბრჭყალებში სახელმწიფოს, ამ ქურდულ ოლიგარქიულ გარყვნილ რეჟიმს, ნუ მე რა, მე ეს სტატუსი მაძლევს იმის უფლებას, ყველაფერს თავის შეფასებები არ მივცე, რა თქმა უნდა უნდა მივცე და ამიტომ გეუბნებით იმას ამ გადმოსახედიდან, რომ დღეს ძალიან ძიმე მდგომარეობა, იმიტომ რომ ამ განყვნილ რეჟიმს, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს არ აყავს სწორი ალტერნატივა. ყველა ვინც იყო რაღაცის მაქნისი, ან პოლიტიკურ დევნაში, ან ციხეშიზის, ან განეიტრალებულია, ან იმის უფლება არა აქვს პოლიტიკური ბრძოლა განახორციელოს ხელისუფლების სწორკუთხოვან და ორთოდოქსული მიმართულებით. დაიკაოს ის პლაცდარმი პარლამენტში და კვოტა და მოახდინოს ოპონირება და როდესაც ესეთი საზოგადოების განეიტრალება ხდება პოლიტიკური ველიდან, მერე ამ წარმოიქმნება
ღია სივრცის თეორია, სადაც ამ სივრცეს ავსებს ისეთი ელემენტები, როგორიც არის აგერ ბატონი ხვიჩია, არის აგერ ბატონი ჯაფარიძე, არის კიდე უამრავი ელემენტები, იქ ინაშვი, წაინაშვილო ხალხი, შემოყრილები, რა ვიცი, რომლებიც კითხვა არ იციან, ქართული ალი ზილპიმიანები, მილპიმიანები, კიდე არაქართული წარმოშობის ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად სხვაგან დგანან, ვიდრე ქართული იდეოლოგიები და იდეოლოგია და მოწყობა და ნუ ეგენი შეავსებენ მერე ამ პოლიტიკურ პლატფორმას და რა თქმა უნდა თამაშობენ როლებს ისევ და ისევ კულისებში მდგარი ამ გარყვნილი მოვაჭრის, ოლიგარქი კიდე კარგი სიტყვა, მოვაჭარი რა. გარყვნილი ვაჭრის სასარგებლოდ, ივანიშვილის სასარგებლოდ. იმიტომ რომ ივანიშვილმა იყიდა პირდაპირ გაგებით ჯაფარიძე, ჩაისვა ჯიბეში, იყიდა იქ რამოდენიმე ტიპი, ეს ეგრეთ წოდებული პრო-ნაცი მიმართულების მასხარები და თავი მთელი ამხნის ამ ადამიანების მანიპულაციით ის ცდილობს შეინახოს დღევანდელი პოლიტიკური ცხოვრება და არქვას ამას პარლამენტი. Tu, რა თქმა უნდა, ნაციონალურ მოძრაობას და მის ქეშიკებს არ სურდათ ქვეყანაში დღევანდელი პოლიტიკური ცხოვრების ლეგიტიმიზაცია. მაშინ ისინი არ უნდა მისულიყვნენ პარლამენტში და არ უნდა შესულიყვნენ. პირველი შევარდნენ, ვინ დაასწრო ამათ იქ შევარდნა. ვერავინ. ხო და გამომდინარე აქედან ამ ხალხს აწყობს ესეთი პოლიტიკური ცხოვრება, ესეთი პოლიტიკური სიმყაყე. მოვა არჩევნების პერიოდი, თუ ეცდებიან დაიკავონ ხელისუფლება, დაიკავონ თუ არა იტყვიან აი ჩვენ დევნილები, წამებულები, დევნილები, განადგურებულები, წართმეულები და საბოლოო ჯამში მაინც გაიყოფენ იმ პარლამენტს და დაჯდებიან ბიუჯეტი დათვლის ამდენი შემოსავალს, მთელში წელიწადში ამდენი მივლინება, ამდენი ეს, ამდენი ის, ამდენი, მერე გამოვლიან ესენი, ზოგი ევროპაში გაიქცევა, ზოგი რუსეთში გაიქცევა, ზოგი იქ წაიმათხოვებს, ზოგი აქ წაიმათხოვებს და ეს გაჭირვებული ხალხი სანამდე იუარგებს ქართველი ხალხი იმათ, რომ ზიდოს ფული ქვეყნის ბიუჯეტში, ეს სახელმწიფო მანამდე იქნება, არ იქნება მაგ სახელმწიფო და საბოლოო ჯამში შეუერთდება რომელიღაცა დიდ გეოპოლიტიკურ ელემენტს, რომელიც ამ ზეგანზე დაძლევს უპირატესობას. აი ეს იქნება, ახლა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, აბა სხვანაირად ჩვენი ქვეყნის არსებობა. მე მაგალითად ეს არის რაფინირებული ხედვა იმ რეალური მდგომარეობისა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და რაში და ჩვენ ვიმყოფებით. უპირატესობა დღეს ამ პოლიტიკურ პლატფორმაზე აქვს რუსეთს. სხვას არ აქვს. იმიტომ რომ არცერთმა ევროპულმა ქვეყანამ საქართველოში არ ჩათვალა თავისი სერიოზული კაპიტალის ჩადება იმისთვის, რომ ეს ქვეყანა გაეხადა, ვთქვათ, უფრო სუბსიდირებული. იმიტომ რომ აქ იკვეთება საფრთხეები პოლიტიკური დესტაბილიზაციის და როდესაც სახელმწიფოში არ არის გარანტია პოლიტიკური შვიდობისა, თავისთავად არცერთი ევროპული საზოგადოება და არცერთი ევროპული ქვეყანა იქ არ გარისკავს, აწარმოს სიღრმისეული ბიზნესი. აი ამის თქმა მინდა მხოლოდ. და თქვენ ეს გაიაზრეთ ძალიან კარგად. თუ საქართველოში რამე ხდება და რამე ხორციელდება, ესა ლოკალური დონის ეკონომიკა, რომელიც გათვლილია, ნუ, მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული სუბიექტების დასაკმაყოფილებლად, აქ უძრავ ქონებაზე უფრო კეთდება აქცენტი და ეს უძრავი ქონება პოლიტიკური როტაციების მიხედვით იყიდება და სწვისდება და ნუ იმდენად არასაინტერესო თემა არის ეს ყველაფერი, რომ რა თქმა უნდა ეს ქვეყნის საზოგადოებრივ და ეკონომიკურ და სოციალურ ცხოვრებაზე არ მოქმედებს და ამაზე ახლა მე საუბარს არ შეუდგები. აქ უძრავი ქონება ქვეყანაში ვისი ხელიდან ვის ხელში გადადის და რისი გარანტებად რის გარანტად გადადის. ამიტომ საზოგადოების სოციალურ ცხოვრებას არაფერი არ ცვლის, იმიტომ რომ არ შეიძლება შეცვალოს ის ეკვივალენტი ჩვენი სოციალური ყოფისა, რომელიც განაპირობებდა ჩვენი ერის კეთილდღეობას, რომელიც თქვათ ახალდაბადებულ ბავშვს საქართველოში მიცემდა პერსპექტივას ჩვენ ქვეყანაში ცხოვრების და განვითარების. ესეთი ფორმულა საქართველოში არ არსებობს. არსებობს ქვეყანაში ისეთი ალგორითმი, ამოუცნობი ალგორითმი, რომელიც წაგებაზე ამუშავებს ქართველებს. ქართველებს, რომელიც უნდა იყოს წესით თუ ძალიან განვითარებული არა, ნუ უნდა იყოს კავკასიაში ერთ-ერთი განვითარებული სახელმწიფო თავისი მდებარეობით, თავისი ეკონომიკური გზებით, თავისი პოლიტიკური მნიშვნელობით, თავისი ბუნებრივი წიაღისეული, თავისი მინერალური წყლები, თავისი კურორტები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ელემენტია, რაც შეიძლება
პლუსად მოქმედებდეს ჩვენი სახელმწიფოს კეთილმოწყობაზე, მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში ეს რა თქმა უნდა არ ხორციელებდა, ახო არ ხორციელდება, არ ხდება მისი მედეგაც გამოყენება ჩვენი საზოგადოებრივი და ეროვნული ინტერესების მიხედვით და საბოლოო ჯამში ეს სიმყაყე გადაეცემა ხელისუფლებიდან ხელისუფალს და მიგვაქანებს ჩვენ იმ უბედურებისკენ, სადაც დღეს ვიმყოფებით. Მე ვილაპარაკებდი ძალიან ბევრს, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ბლოგი ჩავწერე იმიტომ, რომ ყველა მიცოდეთ, რომ როდესაც მუხდება ეს პროცესი, აუცილებლად რუსეთის ფედერაცია გაანულებს საქართველოსთან სავიზო რეჟიმს, გაიხსნება ეს გზა. ალბათ უბრალოდ ქართველი კაცისთვის ეს კარგია, რაც არ უნდა თქვენ იძახოთ, რომ ევრომენტალურები ხართ ევროპულად, არა ხართ თქვენ მენტალურები ევროპულად. მე ამას გეუბნებით თქვენ ევროპიდან, ევროპაში მცხოვრები ადამიანიდან, რომელიც უკვე არაერთი წელიწადი აქ ვიმყოფები, ისეთ კამათში ჩემთან ურავენ შემოხვალთ, რომელიც ევროპაში მარტო ან სტუმრად არ ხართ ნამყოფი, ან ტურისტად არ ხართ ნამყოფი მინიმუმ, და ან საერთოდ ზოგ საერთოდ მისამართიც არ ქონიათ აქ ევროპული სახელმწიფოსი. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ნუ შემოხვალთ ჩემთან კამათში. მე ესეთ კატეგორიას მაგალითად კამათ ჩემი კამათის ადრესატად არ აღვიქვამ, რეალურად გეუბნებთ ამას. პირველ რიგში ევროპული საზოგადოება მე ჩემი შეფასებიდან ეს არის პატიოსნება, ეს არის ურთიერთობის დაფასება, ესა სწორი გაგებით გულისხმიერება, თანადგომა, რომელიც თქვენ არ გაგაჩნიათ, არა თუ უცხოელის მიმართ, არამედ საკუთარი ერიშვილების მიმართ და თქვენ ძალიან შორს გახართ ნებისმიერი ცივილური დამოკიდებულებისგან, რასაც ევროპული საზოგადოება თავისთავად კარნახობს. მე სულ ვამბობ და მე სულ ლაპარაკობ იმას, რომ ჩვენი წარსული ისტორია ეს არის მაგალითი იმისი, თუ როგორ უნდა განვითარებულიყო ჩვენი ევროპულ აზრთან თანაცხოვრება. და ეს გვიჩვენა ყველაზე კარგად დავით აღმაშენებლის სახელმწიფოებრივმა მაგალითმა და იმ დიდმა ანტაგონიზმმა, იდეურმა ანტაგონიზმმა, რაც სოფლიოში მაშინ გამოწვევად იყო ტერიტორიული გადანაწილებისა და რამაც საქართველოში ჩამოიყვანა 100-ული ფრანგი ჯვაროსნებისა, რომლებმაც დავით აღმაშენებლის ბრძოლაში მიიღეს მონაწილეობა და ის ხალხი თავისთვის მოხალისებად არიყვნენ აქ ჩამოსული. ეს იყო დიდი პოლიტიკის ნაწილი. მაგრამ როდესაც ჩვენ ეს პოლიტიკა არ გაგვაჩნია, როდესაც ჩვენ ამ სახელმწიფო სოფლიო გადანაწილებაში ვიკავებთ, როგორ გითხრათ ახლა, ყველაზე არასწორ, ყველაზე არამდგრად, არაბუნებრივ პოზიციას, ხო? არა თუ ვინმე მიიღებს ჩვენს ბატალიაში მონაწილეობას, არამედ ჩვენ გაგვდის მსხვერპლად იმ დიდ ლიბიდური ქაოსისა, რომელიც ჩაგუძირავს ჩვენ სხვის ომში და საბოლოოდ მოგვისპობს არა მარტო სახელმწიფოებრიობას, არამედ ჩვენს იდენტობას. ასე რომ ჩვენ დავანებოთ თავი იმაზე ლაპარაკს, რომ დღეს რუსეთი გააუქმებს ამ სავიზო რეჟიმს და ეს იქნება ვიღაცა ლორთქიფანიძის, ვიღაცა ფალავანდიშვილის, ვიღაცა მორგოშიას დამსახურება. ეს მედროვეები პირდაპირ გეტყვით ამათ 300 ევროზე, 400 ევროზე გაყიდული ტიპები, ესენი რა ქვეყნის გეოპოლიტიკურ მომავალს შეცვლიან? უბრალოდ თუ ვინმე მათ უსმენს, იმიტომ რომ მის საქმეს აკეთებენ, აჟღერებენ, მის პოზიციებს იცავენ, მაგრამ როდესაც ეს ხალხი არ დაჭირდება დიდ სახელმწიფოს, ხო, ეგრე იმ წუთას გაიბანს ხელს ამ ყველაფრისგან. ერთადერთი რაც ადეკვატურს გაგვხვდიდა ჩვენი სახელმწიფოს განვითარებაში, ეს იყო ჩვენი განცხადებული პოლიტიკა, როგორც გეოპოლიტიკური, ისე ეკონომიკური პოლიტიკა, ისე სამეზობლო პოლიტიკა, ისე შიდა განვითარების პოლიტიკა, ისე ეკონომიკური პოლიტიკა, ისე ენერგოპოლიტიკა და კიდე ძალიან ბევრი შემიძლია ამაზე ვილაპარაკო. ხასო ჰეგელმა თქვა, რომ პოლიტიკა ესაა ცხოვრება და ცხოვრება ესაა პოლიტიკა. ნებისმიერ მომენტში ეს ახლიდან რომ ადგები და შენს ზღურბს გადახვალ, იქიდან იწყება შენი პოლიტიკა. შენთვის სამშობლო შეიძლება ხა ვიღაცა ცუდად გამიგოს, მაგრამ რეალურად სამშობლო იწყება ზოგიერთის იმ ზღურბლიდან, რომელსაც ის თავის სახლის იქეთ გადაადგამს. ვсё. იქედან იწყება სამშობლო. მნიშვნელობა არა აქვს შენ სადიმყოფები ხარ, შენ ემიგრანტი თუ ხარ, სადაც შენ ატარებს შენ სახელმწიფოებრივ იდეას, სადაც შენი გული პატრიოტულად ჟღერს და ვინც ჩვენ ის ადამიანები განსაკუთრებით, ვინც ჩვენ მსხვერპლი გავხდით დღევანდელი სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური პოლიტიკის, ხო? და თუნდაც ემიგრაციაში ვიმყოფებით, ხო, რეალურად. რეალურად ჩვენ ცნობიერად ქართველები ვართ. ჩვენ ვაზროვნებთ, ჩვენ მიჯაჭვული ვართ ქართული ენას, რა ძლიერადაც არ უნდა გავისწავლოთ სხვის ენა, რა ძლიერადაც არ უნდა ჩავწუდეთ ჩვენ სხვის ცნობიერებას, იქნება ეს სახელმწიფოებრივი, იქნება ეს ენა, იქნება ეს კულტურა.
ჩვენ ყოველთვის მიმული ვიქნებით ქართული ენით, ქართულ სახელმწიფოზე და ქართულ სოციალურ მდგომარეობაზე. Ჩვენ ყოველთვის იქიდან გამოვართ, ამიტომ ჩვენი ქართულობა დამთავრდება იქ, სადაც ჩვენ უკვე ვერ შევძლებთ აზროვნებას ქართულად. Ამიტომ წარმოუდგენელია ქართველი კაცის ყოფა საკუთარი სამშობლოს გარეშე. Ჩვენ რო არავინ არ ჩაგუძახოს ყურში და არ გვითხრას ჩვენი ვალდებულებები ჩვენი სახელმწიფოს წინაშე, ამას გვაიძულებს ჩვენი შინაგანი შეგრძნება და ენა, რომელიც ჩვენი შთაგონებითი სამშობლოს რეალური და ხელ შესახები და ალბათ ხელშეუხებელი მატერია არამატერიალური სინდიდრეც არის და ამაზე უნდა ვიფიქროთ ჩვენ ყოველდღიურად. ამიტომ მაიძულებს, ეს ყველაფერი მაიძულებს, მე ვილაპარაკო ეს დღეს ამ შვიდი გარემოდან, ამ წყნარი გარემოდან და ამიტომ მინდა რომ ეს ვილაპარაკო, იმიტომ რომ ჩემ სულში არ არის ეს სიმშვიდე, რაც რაშიდაც ჩემი სხეული იმყოფება აქ. იმიტომ რომ ჩემი სხეულის გადარჩენისთვის მე გავაკეთე ეს, იმიტომ რომ ჩემი სული ყოფილიყო შენარჩუნებული და არ გამხდარიყო ის რომელიღაცა პოლიტიკური მხარის ნაწილი, რომ მელაპარაკა დღეს ეს ყველაფერი თავისუფლად თქვენთვის მელაპარაკა. იმიტომ რომ საქართველოში ბევრი ამას ვერ გაბედავს. მე უყურებ ახლა ადამიანებს, რომლებიც როლებს ირგებენ, ზოგი კოვიდთან ბრძოლის როლს ირგებს, როგორ შეიძლება აი პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით მე კატეგორიას ვიცნობ, რომელიც პროფესიი ზოგი ის არის რა ქვია ხარატია, ზოგი ტექნიკური განყოფილების პირი და გამოდის იგი და კოვიდს ებრძვის და ამას ებრძვის. არ შეიძლება ხალხო ასე დავკარგოთ ისა რა ქვია ყველამ დავკარგოთ ჩვენი სახე რა, არ შეიძლება რომ ყველაფერში ვთქვათ რომ ყველაფერში კი გავხდეთ რა, არ შეიძლება. საქართველოს ყავს ძლიერი საზოგადოება, ძლიერი ადამიანები რა, მოშლილია ეს მეცნიერული გააზრება, მოშლილია მეცნიერთა აკადემია ქვეყანაში არ არის რა, აქაი გაფანტულები და ზოგი გადასროლილები და მე ვიცნობ კატეგორიას უბრალოდ რომელიც პრინციპებზე დარჩენ და საქართველოს არ დატოვეს. თორე უძლიერესი ქვეყნის უძლიერესი ინსტიტუტები, სამეცნიერო ინსტიტუტები იტაცებენ საბჭოთა სკოლის წარმომადგენლებს, სამეცნიერო წარმომადგენლებს, მათ შორის საქართველოდან. იქნება ეს ამერიკაში, გერმანიაში თუ სხვაგან. და მათ შორის ისეთი სამეცნიერო დონის ინსტიტუტები, რომელიც არის ფიზიკა ქიმიური მიმართულებების. არის რა უკრა და რეალურად უნდა ვიმსჯელოთ და ვილაპარაკოთ ამაზე. იმიტომ რომ ჩვენ ეს კულტურა მოუსპეთ, მოუჩეხეთ. ჩვენ ეს გავანადგურეთ. აი აქ ერთი ბატონი სვამს კითხვებს და ნუ რა რასიზამთ ახლა მე თქვენს დონეზე ვერ დავალ და მაგ იმითი ვერ შეგამკობთ აქედან. თქვენ თუ არ ქსიამოვნებთ რომ არ შემოდიხართ და რომ შემოდიხართ აქ წერთ ესეთ მიუღებელ რაღაცებს, ბატონო ბეგლარ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემი განცხადებები სწორი მიმართულებებით კეთდება, ამიტომ მე თქვენ გვერდებით, რომ მე ამ ყველაფერ ამას აუცილებლად გავაგრძელებ. მოგლედ უბრუნდები იმ თემას, რომ როდესაც მოხდება საქართველოში რუსული ვიზების გაუქმების საკითხი, ძალიან ბევრი ადამიანი დატოვებს საზღვარს და შეუერთდება ჩვენი მილიონიანი ემიგრაციის ნაწილს რუსეთის ფედერაციაში და რა თქმა უნდა იქ მონახავს სამსახურს და ის ადამიანები ახლა ვინც შეიძლება გეცინებოდეთ, მაგრამ მაგრამ მთელი გორი და მთელი ფარცხანაღანები და ის იქიდან ამარაგებდნენ რუსეთის ფედერაციას, იქნებოდა ეს ბოსტნეული თუ იქნებოდა ეს ვაშლი თუ ატამი და ასე შემდეგ. ახლა ხო ნუ რა გაიცინეთ თქვენ მაგალი თბილისელი ბიჭები და გოგოები ვინც ახართ ხო თქვენ ატამს და ვაშლ როგორ შეჭამთ, მარტო დიეტაზე რო გერმით მაშინ ჭამთ, მაგრამ რასიზამთ ეს ჩვეულებრივ მოხმარების პროდუქტია, სოციალური პროდუქტია და რასიზამთ ეს ყველაფერი თავის დროზე მიწოდებადი იყო იმ ფედერაციაში და ბაზარი ტრიალებდა იქ და ეკონომიკურ სარგებელს ნახულობდა ხალხი. ამიტომ ეს ურთიერთობები თავისთავად აღდგება, მე ვფიქრობ და გარკვეულ შემოსავალს ეს საზოგადოებას მოუტანს. მაგრამ რეალურ მდგომარეობაში ეს პოლიტიკა ამაზე შორს არ წავა. არ წავა, გამურიცხულია, არ წავა. ქართველი ერი, ქართველი ხალხის დაბალი დონის სოციალური ფენა გარკვეულ სარგებელს ნახავს ამ ყველაფრით და ალბათ კიდევ გაძლიერდება იმის აზრი, რომ რუსეთის ფედერაციასთან ბრძოლა და ომი ეს არ არის
ქართველი ერის მოწოდება და რომ გაძლიერდება ის აზრი, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე ეს იყო სერიოზული შეცდომა. აი ამას ემსახურება დღეს ვიზების გაუქმება რუსეთის ფედერაციიდან. გარდა ამისა, ეს არის გარკვეული გამოძახილი და პასუხი საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის არ მინიჭების. ეს არის რბილი ძალის პოლიტიკა და რა თქმა უნდა, ამაზე უნდა იფიქროს იმ ქვეყნებმა, ვინც ჩვენ უარი გვითხრა ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციისთვის. რეალურად თუ ვინმე ჩვენი დახმარება უნდოდა და მე მჯერა, მე ნამდვილად მჯერა, რომ ჩვენ არა ვართ ევროპული საზოგადოების წევრი, ამას გულახდილად ვამბობ მე, იმიტომ რომ მთელი გაგებით და მთელი გააზრებით მე ამას იმიტომ ვამბობ, რომ ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ თუ მე ამას ვამბობ, ჩვენ ვინმეზე ნაკლები ცივილიზაცია და ნაკლები საზოგადოება ვართ. არა, არანაირად მე ამას ამაში არ გულისხმობ, მაგრამ თუ ვინმე გვაყენებდა ჩვენ ევროპის გზაზე და გვეუბნებოდა, რომ მთელი ამ ხნის მანძილზე თქვენი კურსი აქეთაა და აქეთ უნდა იაროთ, მთელი ამ პროცესების ფონზე მაშინ არ უნდა წაეხალისებია ის შერჩევითი სამართალი, რომელსაც ამდენი ხნის მანძილზე ითმენდა ერი, ხო? ითმენდა ეს რაღაცა გეგმიურ ყველაზე დიდ სამართლობას. გადმონას სააკაშვილის მიერ, მერე ივანიშვილის სამართლოს და ასე შემდეგ. არ უნდა მოეთმინა ის შერჩევითი სახალხო დამცველი, რომელიც მარტო ბუტაფორიული სახე იყო სხვა ქვეყანაში რაღაცა ელემენტების რა. ამიტომ ჩემო კარგებო, გულახდილად გეუბნებით ამას, ეს პროცესები ევროპულ სიმართლეს წდება. ევროპული საზოგადოება არის გულახდილი საზოგადოება, გამჭირვალე საზოგადოება. და ურთიერთობებშიც მათ შორის რა, იმიტომ რომ მთელი ამ ხნის მანძილზე მე ვიძახო, მე შენ რეკომენდაციებს გაძლევ, არ არის ეს სწორი მიდგომა რა, არანაირად. იმიტომ რომ რეკომენდაციების გარდა თქვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში აფინანსებდით იმ ცალმხრივ რადიკალიზმს საქართველოში, რომელიც აბსოლუტურად სპობდა მრავალფეროვნებას პოლიტიკური ცხოვრების ჩვენს ქვეყანაში. და მან მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ თავს ქთავაზობდათ როგორც ქართველი ერის შვილებს და მანდამაინც ისეთ საზოგადოებას, რომელსაც ალტერნატივა არ გააჩნდა თქვა საქართველოში. აი ეს იყო ყველაზე დიდი მინუსი, რომელსაც რეკომენდაციების ავტორები საქართველოს პოლიტიკურ ველზე უსმენდა და ნერგავდა მთელი ამ ხნის მანძილზე. ბატონო ბეგლარ, მე თქვენი ლოგიკის ადამიანებს არ ველაპარაკები, თქვენ შეგიძლია გამზრდელზე მიმართოთ თინახი დაშელს, მიხელ სააკაშვილს, ბიძინა ივანიშვილს და ასე შემდეგ. მე არც თქვენს კითხვას აღვიქვამ ნორმალურად და არც თქვენ აღვიქვამთ ნორმალურად, იმიტომ რომ მე თქვენ მიმაჩნი ხართ ესეთ ქმნილებად თანამედროვე სოციალური მოვლენის, რომელიც სხვის უკს ამოფარებული აშღერებს სხვის აზრებს. ამიტომ ლანდთან საუბარი ეს არც საზოგადოებისთვის არის საინტერესო და პირადად ჩემთვისაც მიუღებელია, რომ დრო დაგიქმნათ. ამიტომ შეგიძლიათ თქვენ თავს დაუსვათ შეკითხვები და თქვენ უპასუხოთ თქვენ თავს ჩემო კარგო. ამიტომ ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ. ყველაფერი ამას რა მოყვება უახლო ეს მომავალში. რუსეთთან დამოკიდებულების ხელოვნება ჩვენი წარსული ისტორიიდან გამომდინარე ყველაზე მომგებიანი პროცესი იქნებოდა, თუ ჩვენ მაგალითად ამ დიდი გეოპოლიტიკური გაუგებრობიდან დავიჭერდით ისეთ ხაზს, საიდანაც ჩვენ გავხდებოდით თქვათ დამანგრეველი იმ შეზღუდვების პოლიტიკისა. ან როგორც გინდათ ამას ისე დაარქვით და ვისარგებლებდით ამ მომენტებით, რომ ჩვენს აფხაზ და ჩვენს ოსცმებთან დაგვიკავებია ყველაზე თბილი და ყველაზე კარგი ურთიერთობა. გაგვეღო მათთვის ფართო კარები, მოაშორეთ ეს ესენი რა ქვია ბერლინის კედელი, რაც ჩვენ ფეხებად გინდა დაანგრიეთ ის კანონი, რომელიც ქართველებს უკრძალავს ოკუპირებულ ტერიტორიაზე შემოვიდნენ ისინი ჩვენთან. ხო მაინც შემოდიან, ხო სამედიცინო დახმარებას უფასოდ უწევთ და ასე შემდეგ. ამიტომ გახსენით კარები, ნუ გაქვთ აქ ბუტაფორიული სახე ყველაფრის აღებული. ვინც ჩვენ ქართველებს გვეუბნება, რომ აფხაზეთში არ გადავიდეთ, ცხინვალში არ გადავიდეთ, ისინი ჩვენთან არ გადმოვიდნენ, ეს არის ყველაზე დიდი მიტკრობა. რა თქინდა თქვენ ვინმე საზღვარგარეთიდან გიკარნახოთ თქვენ ძმებთან, თქვენ სისხლთან, თქვენ ხორცთან, თქვენ რა ურთიერთობა უნდა გაგაჩნდეთ? ეს არის რეალობა რა. აი ამ ყველაფერში თქვენ ვერ გარკვეულხართ და ამ ყველაფერში თქვენ მსხვერპლი ხართ იმ იდეოლოგიის, რომელსაც თქვენ გეუბნებიან, რომ უნდა აღიქვათ და გეუბნებიან, რომ ეს უნდა მიიღოთ როგორც მერწამს. ამიტომ
ამიტომ დაფიქრდით, აუცილებლად დაფიქრდით ამაზე, რომ აღადგინოთ ურთიერთობები აფხაზ და ოს ძმებთან. Მე პირადად ძალიან დიდ მინდა აქედან თუ მისმენენ და ვიცი ძალიან ბევრი მისმენს მე ამ იმიდან რა ქვია სივრციდან მე მინდა ყველას გითხრათ და დაგიმტკიცოთ ჩემი დიდი სიყვარული და დიდი პატივისცემა მე არ მეძლევა საშუალება მაგრამ მე რომ მეძლეოდე საშუალება მე დაუკითხავად ჩამოვიდოდი აფხაზეთში და დაუკითხავად ჩამოვიდოდი ცხინვალში და თუ ვინმესთვის ომი და სიკვდილიანობა არის ბარიერი, კი მე ვიქნებოდი პირველი, ვინც მიაგებდა პატივს იქ ამ ომში დაღუპულებს. მე ამ ომში გამარჯვებული არ მეგულება, არც ოსი და არც აფხაზი, არც ქართველი და არც რუსი. გულახდილად გეუბნებით ამას, ესაა ყველასთვის წაგებული ომი. რეალურად ჩვენ ყველა ვართ ერთი მწამსის ერთი ღმერთის შვილები. აქ თუ რამე მოხდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, ეს არის იმის ბრალი, რომ ჩვენ ნებამივეცით გადამთიელებს ემართათ პოლიტიკა, პროვოკაციის პოლიტიკა. თორე გაუგებრობები არა მარტო რუსებსა და ქართველებსა და აფხაზებს და ოსებს შორის კი არა, დედმამიშვილებს შორისაც ხდება. და მშობლებსაც და შვილებს შორისაც ხდება. ზოგადად კონფლიქტის პოლიტიკა არა მარტო პიროვნული შეიძლება, არა მარტო სახელმწიფოებრივი და გეოპოლიტიკური შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს ნაკონული და ეს თავისი ხასიათით ერთმანეთს წააგავს როგორც პიროვნული ისე სახელმწიფოებრივი პროცესები. ამიტომ ერთი არის რაც მოხდა და მეორეა ამ პროცესებიდან გამოსვლის და დენეიტრალიზაციის პოლიტიკა. ქართულ სახელმწიფოებრივ შეგნებაში უნდა იყოს სწრაფო აკეთკენ. მე მაგალითად ძალიან მაგრად მიკვირს რას ნიშნავს კონსტიტუციაში ჩადებული ხედვა, რომ ჩვენ გვაქვს ესა რა ქვია, მიმართულება, კონსტიტუციური ვალდებულება გავხდეთ რომელიმე კავშირის წევრი. მნიშვნელობა არა აქვს ამას, იქნება ევროპის კავშირი, იქნება რაღაცის კავშირი. ქართველებს, ქართველ ხალხს, მის კრებით სახელმწიფოებრივ ორგანოში უნდა კონდეს მხოლოდ და მხოლოდ ერთი რაღაცის მიმართ სწრაფო, ეს უნდა იყოს მისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. უპირველეს ყოვლისა ეს უნდა იყოს გამოსავალი, უმთავრესად გამოსავალი წერტილი ჩვენი ქვეყნის წარმატებისა. ესეთ რაღაცას დღეს მე ვერ უყურებ. ვერ უყურებ როგორც დღევანდელ პოლიტიკურ ნაზავში ვინ რაღაცა ქალები ყავს ივანიშვილის მიყვანილი სადნახა ესეთი ქალები ზოგი შანელის ჩანთით ზოგი დოლჩე გაბანეს ტრუსიკით ადის არ ვიცი ბოდიში ვიხდი რა ალბათ უახლოეს მომავალში გადმოვლიან აქეთ ოპოზიციაში და შემდეგ სხვანაირად დაიწყებენ კუკუნს როგორც ვიკა ბესელია არის ამისი ნათელი მაგალითი მაგრამ სანამდე ისინი აქ რჩებიან წარმომადგენლებად ქართველი ხალხისა, მანამდე არც ოს ხალხთან, არც აფხაზ ხალხთან, არც ჩვენ ძმებთან, არავის არც რუსებთან მithumetes არაფერი დიალოგი არ შედგება ხალხო. არ არის ეს სწორი მიდგომა. ახლა მე ვცნობ ყველას ამათ სახეზე და რა თქმა უნდა მართან ბევრთან შეხებაც მქონია და საუბარიც მქონია, მაგრამ გულახდილად გეუბნებით, მე ასეთ მდგომარეობაში პერსპექტივას ვერ უყურებ. აი, დასვამთ ბევრი კითხვა, სად უყურებ გამოსავალს? სად უყურებ გამოსავალს კონსოლიდაციაში, არაპოლიტიკურ კონსოლიდაციაში. ცუდი წავიკითხავ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. Поди швихти კიდევ ერთი წუთით. О, მეკითხებიან აქ თქვენი აზრი გვაინტერესებს დოლარისა და ევროს კურსის ესეთ მკვეთრ დავარდნაზე. ეს მყარი ეკონომიკური საკითხებია, ალბათ ეს იმიტომ, რომ ვალუტის დაბეჭდა მიმდინარეობს, საერთოდ ომის პროცესის მომარაგება. უბრალოდ იქ საჭიროა მილიარდებით დოლარი, რომ ომის ცეცხლმა იტრიალოს. ეს ყველაფერი რაღაციდან გაედინება. ხა, ძალიან მარტივი პოლიტიკური შეფასება თუ გინდათ, გეტყვით. ხა, თქვენ თუ გონიათ, რომ ბორის ჯონსონი, აგერ ინგლისის უმთავრესი პოლიტიკური ფიგურა, ერთ დღეს ადგა და გადადგა, ასე ეგრე არ ხდება რა. აგერ გუშინ იტალიის პრემიერი გადა, თქვენ მართლა გგონიათ, რომ ასე ხდება? აგერ რომელიღაც ევროპული სახელმწიფოს პრემიერიც მიყვა ეს. ესა უკვე, ეს არ არის შემთხვევა, ან ეს არის დამთხვევა. ეს არის შემდგარი პოლიტიკური ფაქტი. როდესაც
აი ამ სახელმწიფოების ლიდერები უშუალოდ ცნობენ მის პოლიტიკურ ვალდებულებებს უკრაინულ საბრძოლო კონფლიქტში, თავისთავად ისინი ხსნიან ვენას მისი საზოგადოებიდან და უშვებენ გარკვეულ ეკონომიკურ კეთილდღეობას საკუთარი ქვეყნიდან. და აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ ნუ ხო ნახეთ ინგლისთან მიმართებაში რამხელა პროვოკაციაში გაეხვა ინგლისის თავდაცვის მინისტრი, როდესაც ვიღაც ეგრეთ წოდებულ ხაკერებს ესაუბრა და ისეთ დეტალები გაანდო ურთიერთობის სახელმწიფოებრივი საიდუმლოების, რომ ამაზე ახლა აქ შეფასება ძალიან არასერიოზული იქნებოდა, ეს ცალკე განხილვის და ბლოგის თემა არის, ხო? ამას გადაყვა ბორის ჯონსონის და რა თქმა უნდა, ეს არ არის პატარა საკითხი, როცა კოლექტიური ჯგუფით ხდება მხარდაჭერა ამ საუმარი მოქმედებების, ხო, მე ასე ვიტყოდ. ყველაზე სწორი მომენტი იყო, რომ არ მომხდარიყო ამ კონფლიქტის დაშვება, არ მომხდარიყო წაქეზება იმ ხარის რეალურად. ეხლა სხვადასხვა მომენტია, აი შეგიძლიათ ფიგურალურად უყუროთ ყველაფერს და თქვათ, რომ იცით რა, უკრაინა თავს იცავს ამ პოლიტიკურ პროცესებში. გეოპოლიტიკას ესეთი აღქმა და ესეთი დამოკიდებულება მაგალითად არასერიოზულ ფორმაში გაყავს, გეტყვით რა. ვინ თავს იცავს, ვინ ვის ესხმის მეორე მესამე ხელების გამოყენებით. საერთოდ ეს არის ომი, სადაც ხვისი ხელებით ბრძოლა არის ყველაზე სერიოზულად მიღებული მომენტი. აი ამის თქმა მინდა მე და გაიაცრეთ ეს ძალიან კარგად. ვინც მხოლოდ ასეთ ცალსახად უყურებს ამას სწორხაზოვნად, ის რა თქმა უნდა შორს არის ამ ღრმა პოლიტიკური აღქმისკენ და ანალიზისკენ. და რა თქმა უნდა, არის მხოლოდ პროპაგანდის მსხვერპლი და მე არ მიმაჩნია მაგალითად სწორად ვილაპარაკო საზოგადოებასთან ლოზუნგებით და ამ ამას მხარს უჭერ და დღეს ფაქტიურად ისეთი ეს წავიდა პროპაგანდა, რომ თუ რაღაცას ვერ იტყვი პროპაგანდა, მაგალითად მიდი თქვი სლავა უკრაინა თუ არა, ნუ არ ახარ кайკაც დაახლოებით ეგეთ, მე ვიტყვი გამარჯვება ჩემს სამშობლოს, დიდება ჩემს სამშობლოს და სხვა სამშობლო შემიძლია უსურვოს მშვიდობა, აი შემიძლია უსურვო, მაგრამ მე რაღაცა ლოზუნგების ტყვე ვერ გავხდები. მე მიმაჩნია, რომ არასწორი დამოკიდებულება ეს აქმა. ესეთი რაღაც სლავა გეროიამ გამოდიან ძაღი. რა, სლავა გეროიამ რა რუსულ ენაზე სხვანაირად ისმის? ეს ხო ფაქტიურად ერთი საზრისის ხალხია. სად შეიძლება ამერში გამარჯვებული ნახო, როცა ამხელა მსხვერპლი არის ორივე მხარეს? ეს არის რუსეთის ფედერაცია, თქვენ გამარჯვებული გქონიათ ამ ომში, ძმათამკვლელ ომში? ჩვენ ქართველებს და რუსებს ძალიან დიდი განსხვავებები გვაქვს ერთმანეთში, როგორც ენობრივი, ისე გენეტიკური და ასე შემდეგ. უკრაინელებს და რუსებს ასეთი სხვაობა აქვს მინიმალური, ხალხო. თქვენ იცით რაზე არის საუბარი? საუბარი არის მოძმე სისხლზე და მოძმე ერზე. ამ ომში მხოლოდ დამარცხებულია ორივე მხარე. გამარჯვებულია ის, ვისაც აქვს სიღრმისეული ინტერესები. და უკრაინასთან ესეთი ინტერესები არ ამგონია მე ვინმეს კონდეს. ესეთი ინტერესები არის რუსეთის ფედერაციის განადგურებაში, რეალურად ეკონომიკურ შევიწროებასა და განადგურებაში. მე ამით იმას არ ვამბობ, რომ რუსეთის ფედერაცია აწარმოებს მშვიდობის პოლიტიკას. არა, რა თქმა უნდა, არ აწარმოებს მშვიდობის პოლიტიკას, მაგრამ მთელი ამ ხნის განმავლობაში ლიბიაში, ერაყში, კუვეიტში და სხვაგან კოსოვოში და ასე შემდეგ თქვენ დაგინახიათ მშვიდობის პოლიტიკან აწარმოები? ყველგან ხო დესტრუქციული, ტრადიციული ომის ცეცხლით იყო ეს გადაწყვეტილი ყველაფერი, ხო? და ასე თვლის რუსეთის ფედერაციაც, რომ თუ სხვაგან სხვა აკეთებდა ამას, ასე იგი ჩვენ ექსკლუზივი არა გვაქვს ძალის გამოყენებაზე. ეს არის პოლიტიკა, ეს არის დიპლომატიური თუ არადიპლომატიური ენა ამ საომარი მოვლენების წარმოებისა. თქვენ ეს გინდათ გაითავისეთ, გინდა მას მიეცით სამხრივი აგრესიული სახე. უბრალოდ როდესაც მოლაპარაკების მაგიდაზე ეს მხარეები ჯდებიან ერთმანეთს, ახსენებენ ვინ სად როდის რომელ ქვეყანაში რა ფორმით აწარმოა თავისი ინტერესების თუ გეოპოლიტიკური საზღვრების გადაწყვეტა. ეს ყველაფერი შეიძლება ფართო მასებისთვის ცნობილი არ არის, მაგრამ მე ვფიქრობ კარგად უნდა იყოს ცნობილი, მაგრამ ის დეტალები, რაზეც სახელმწიფოებს ინფორმაცია აქვთ, ხო, ერთმანეთში
ეს ყველაფერი დახურულ კარს მიღმა იხილება და შემდეგ მუშაობს უკვე პროპაგანდა, ვინ გმირია, ვინ ლაჩარია, ვინ თავს ესხმის, ვინ თავს იცავს და მე ვფიქრობ, რომ ესეთი რაღაცეებით ბრძოლა ფართო მასებთან მაინდამაინც შედეგიანი არ არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში გამარჩვებული აღმოჩნდება ის, ვისაც უფრო ძალა აქვს სერიოზული ამ ექსკლუზიური იარაღზე, რომელიც არის ნოვაციური ხასიათის და რა თქმა უნდა ბრძოლის თეატრში იღებს მთავარ გადამწყვეტ ფუნქციას. და ესეთი იარაღი და ესეთი შეიარაღება რუსეთის ფედერაციას ბლომად აქვს, სხვათაშორის ის არაფერს არ უთქვის სარმატზე, რომელიც არის ატომური დარტყმის იარაღი და კოსმიური სიმაღლეებიდან შეუძლია სამიზნეების მოხსნა, განადგურება და სტრატეგიული ველების დაკავება, შემოვლა მიზნებზე და ისე აფეთქება, მაგრამ რაც გამოიყენეს უკრაინაში ეს თვითფრინავიდან გაშვებული ი უბრალოდ თვითფრინავ გზაგადამჭრელიდან გაშვებული იარაღი, რომელმაც რამოდენიმე ათეული მეტრის ქვევით განადგურა აგერ ეს არა ქვია იარაღის საცავი, კინჯალზე მაქვს ლაპარაკი და არ შევალ. ეხლა მე ამის ტექნიკურ დახასიათებაში რა იყო და ფაქტი არის ეს, რომ სოფლიოში ალტერნატიული იარაღი დღეს არავის არ გააჩნია, რომელიც რა თქმა უნდა ზებგერულ ხმას აღემატება რამოდენიმე ათეული ერთეულით. აი ამის თქმა მინდა ეს იყო დემონსტრირება ძალის, როდესაც უკვე დიპლომატიური პროცესები შესულია ჩიხში და თქვენ იცით როგორ ჩიხშია შესული ომი, თავისი მოცემულობით უკვე ნიშნავს იმას, რომ დიპლომატია მკვდარია. და მაშინ უკვე საუბრობს ომის დიპლომატია და ომის ძალა და აი ძალა დაგანახათ აგერ. რა ძალა აქვთ? და სამწუხაროდ განაცხადეს, რომ ჩვენ არ მოგვეპოვება ალტერნატიული საშუალებები, რომ შევაჩეროთ ამ იარაღის განეიტრალება. ანუ საჰაერო თავდაცვის იარაღი, რომელიც მოახდენდა ამ ფორმულის გადაჭრას და განეიტრალებას და აფეთქებას, ხო? არსებობს ესეთი იარაღი, რომელიც საჰაერო თავდაცვის იარაღია, საბრძოლო მორიგეობაზე დამდგარი გამშვები მოწყობილობები ჯერ აღმოაჩენენ ამ იარაღის გაშვებას და შემდეგ იქედან უშვებენ მეორე იარაღს, რომ ერთმანეთს დაატაკონ ეს რაკეტები ჰაერში. მე ჯარებში ამ კუთხით ვიმსახური, ამიტომ ძალიან კომპეტენტური ვარ საჰაერო თავდაცვის კუთხით, შემიძლია ამაზე ბევრი გესაუბროთ. მაგრამ დამიჯერეთ, თქვენ ესეთ იარაღი არ მოიძებნება, რომელიც აი იმ გამოშვებულ თვითრინავიდან გაშვებულ რაკეტას ვთქვათ განეიტრალებდა და გადაჭრდა, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ალგორითმები ძალიან ბევრი არის და მაგალითად არსებობს ისრაელის რკინის ფარი და სხვა. ეს ძალიან ძვირიჯდება. აი ეს არის უმთავრესად ის მოტივი, რომელიც თუნდაც დოლარზე, თუნდაც ევროზე, თუნდაც სხვა მყარ ვალუტაზე, თუ კიდე რომელია მსოფლიოში ამას ძლიერი მყარი ვალუტა, თქვათ მოქმედებს მათ ნიშნულებზე და არყევს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს ამ ორი ვალუტის ბიუჯეტით ხდება გამყარება იმ პლაცდარმის, რაც უბედურებად ტრიალებს უკრაინაში. აი ეს არის ერთადერთი პირველი მოტივი. და მინდა გითხრათ, ეს არ არის უკანასკნელი, იმიტომ რომ პოლიტიკური რყევები ევროპულ სახელმწიფოებში, რაც ჩვენ დავინახეთ, ეს არის პირდაპირად დაკავშირებული აი ამ საომარ კონფლიქტთან. ჩემი გამოსვლები ეს არ არის ვინმეს მიმართ პოზიციის მხარდაჭერა, ჩემი გამოსვლები ეს არის ანალიტიკა. მე გთავაზობთ ამას თქვენ როგორც ანალიტიკად. ამიტომ თქვენ ან დაინახავთ ამ ანალიზს, ან არ დაინახავთ ამ ანალიზს. ერთი წუთი წავიკითხო. აქ ბატონი ბძალებს, რომელიც ძალიან უწმაწურად გამოვიდა, მე ბუდიში მოიხარა. მნიშვნელობა არ აქვს. კითხვა ერთი მე გამახსენდა სენეკას ნათქვამი, რომ არასოდეს არ ვითაკილებო იმ ავტორის იმ დაგმობილი ავტორის ციტირებას, რომელიც სწორას აჟღერებს. ყოველ შემთხვევაში ავტორის რაგი რა მოგახსენოთ, მაგრამ ძალიან სწორად დასვა შეკითხვა. ანუ როგორ უნდა მოიქცედო ისე რუსეთთან დავიკავოთ ურთიერთობები, რომ ევროპა არ გავაღიზიანოთო და კიდე დასვა შეკითხვა აგერ ქვევით რანაბიჯები გადადგმა შესაძლებელია საუ. ხო, ანუ რა უნდა გააკეთოთ ჩემო კარგო და აგერ გეუბნები? მე რა უნდა გითხრათ კაცო? ამერიკის ყოფილმა ელჩმა, რომელიც სააკაშვილის დროს იყო იქ, ოფიციალურად განაცხადა, რომ ჩვენ სულ აფრთხილებდით მიხეილ სააკაშვილს, რომ ძალისმიერი მეთოდებით არ შეეცადოს პოლიტიკური ამ დივერსიული მდგომარეობის პრობლემების გადაჭრას.
მაგრამ არ დაგვიჯერა, ასე გნა, ესე გნა, ესე. ანუ რა არის, იცით, არსებობს სახელმწიფოებრივი ინტერესი. თუ შენ ვინმე შენი სული არ მიყიდე, თავისთავად იმ სულის განკარგვასაც არავის არ შეეკითხები. რას ნიშნავს, რომ ვინმე არ განაწყენო? მე მაქვს ჩემი ეკონომიკური ინტერესები, მე მაქვს ჩემი სამეზობლო გეოპოლიტიკური მხარე, მე მაქვს ჩემი სახელმწიფოს განვითარების დამოკიდებულება, არსებობს მენტალური დამოკიდებულება ყველაფერთან, არსებობს შერეული ოჯახები, არსებობს ემიგრაცია, რომელიც უჭარბესია. ესენი არის ფაქტორები, რომელიც განაგებს შენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებას, ხო? შენ უნდა გამოხვიდე აქედან, რას კარნახობს შენ შენი დღევანდელი მდგომარეობა და შენი საზოგადოება. შენ თუ ხარ ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც ანგარიშს უწევს შენი საზოგადოების გამოძახილს, უნდა გააკეთო ეს. აუცილებლად უნდა გააკეთო, უნდა მოусმინო მათ და უნდა უთხრა რუსეთთან პირველ რიგში, აუცილებლად უნდა იქნას გარანტიები მიღებული იმისი, რომ ჩვენი ტერიტორია არ გახდება რომელიმე სამხედრო ორგანიზაციის გეოპოლიტიკური პლაცდარმი. მოდი პირდაპირ გეცმით, აი ეს იდიოტები, იზორიები, მიზორიები, იქამდე ახალაიები და ათასი ანალისტები, რო გამოდიოდნენ ნატოს წვრთნები, ჩავატარეთ ღირსეული პარტნიორი. ამიხ შეგიძლია ამიხსნათ, მე რა მოგვიტანა ამ ყველაფერმა, გარდა იმისა, რომ აგერ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიებიდან დაგვიმიზნეს იმაზე მეტი რაკეტები, ვიდრე ჰქონდა აქამდე მომართული. არაფერი, სხვა მეტი დეოკუპაცია არ მომხდარა, ქართული ჯარი ამით არ გაძლიერებულა და ასე შემდეგ. ვიღაცამ ჩამოვიდა აქ და მის სტრატეგიული პარტნიორი, იმისი მოწინააღმდეგის საზღვართან, ამ შემთხვევაში რუსების საზღვართან გააკეთა სამხედრო მარში. თუ შეიძლება ამას დავარქვათ მარში, არა ის მარში, რა მარში, მაგას რუსები ართვლიან საერთოდ იმას ძალად, რაც საქართველოში ხდებოდა, იდგმებოდა ეგი თეატრი. ღირსეული პარტნიორი, რომელი ჩემი ღირსეული პარტნიორია? მოდი რეალურად დავარქვათ ყველა. ერაყში, ავღანეთში მე ვემსახურებოდი მათ საოკუპაციო აზროვნებას, იმ ავღანეთში, სადაც განაცხადეს ამდენი წლის შემდეგ, ლამის 10 წელზე მეტი გავიდა, ხო? რომელი 10-20-ის, ხო? განაცხადეს, რომ ჩვენი მიზანი არ იყო ის დემოკრატიის დამყარებაო. და ისევ თალიბანმა დაიკავა ხელისუფლება. ავღანეთში დაგავიზღა თქვენ ეს ყველაფერი. აი იქ ხო ვიყავით ჩვენ? რამდენი ბიჭი დაიღუპა ჩვენი? ეხლაც ხო რუსეთის ფედერაცია არისო და ეხლაც ხო საბჭოთა კავშირი არისო, რომ ძალით ყრიდნენ საბჭოთა კავშირის დროს ქართველებს იქ საომრად და რამდენი ბიჭი დაიღუპა ავღანეთში? ამ დროს ხო ჩვენ ვეტენებოდით ჩვენ ღირსეულ პარტნიორებს და ვაძლევდით ერთად გიზრო ჩვენი სისხლი დაღრილიყო ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის დროს? ხო ვაკეთებდით ამას? რატო ვაკეთებით ამას? შეგიძლია მე ჩვენ ნატოს წევრი ქვეყანა არ ვიყავით? მე პასუხს ვცემ თქვენ შეკითხვას ამ წუთას ფაქტებით. აგერ ნატოს წევრია საფრანგეთი და ხუთი კაცი ყავდა იმაში ავღანეთში წაყვანილი. დილას აწევდა ეს ხალხი დროშას, საღამოს დაწევდა. ჩვენ ქართველები ჩვენი ქვეყნის თავდაცვის 21 იმას რა ქვია პროცენტს უშვებდით ამ ეგრეთ წოდებულ მისიებს. თქვენ რა გონია ვინმე გვაძლევდა ჩვენ იქ წასასვლელ ფულს? და ვემსახურებოდით იმას ყველაზე, იმათ ყველაზე ცხელწარტილებში. და აქეთ მე რატომღაც არც ცხინვალში, არც აფხაზეთთან, იქ ენგურის ხიდთან, არავინ მე ამ გენის ჯარისკაცი არ დამინახია, არ რაღაცა სანდამკვირვებლო მისიებიც კი იმ ბოლო დროს, რომელიც ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის დადგებოდა. დაღუპულ ჯარისკაცზე, მაგ დაღუპულ ჯარისკაცზე მე არ მაქვს ლაპარაკი. ასე რომ მე ვერ ჩავთვლი, რომ ვიღაცა ჩვენი ღირსეული პარტნიორი იყო. ჩვენ ხმარობდნენ საკუთარი მიზნებისთვის. ცალკე გერმანელები, ცალკე ამერიკელები და ასე შემდეგ. და ამაში ხელს უწყობდა თავის დროზე აგერ იზორია მაგალითად, ჩვენი ბიჭები ჩახოცა იქ ბოლოს იმის გულისთვის, რომ გერმანიის კონტინგენტი არ გასულიყო და არ დამდგარიყო იმ ცხელ პოზიციაში. და სანაცვლოდ რაღაც აღჭურულება მოგვიყვარეს ნახმარი და იმას იარაღს ვერ დაარქვევ, რაც იყო. ეს არ არის პროპაგანდა, ეს არ არის ის, რომ ამას ჭირდება გამოძიება. და როდესაც ეს გამოიძიება, ბატონებო, როდესაც ამის გამოძიება მოხდება, ამას მოყვება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობები. მაგრამ ჯერ ამისთვის საჭიროა, რომ ჩვენ გქონდეს სახელმწიფო. და ამ სახელმწიფოში, თუ ჩვენ ოდესმე შევქმნით და გვეღირსება ესეთი სახელმწიფო შექმნა, ჩვენ გვექნება ვალდებულება, რომ ჩვენ აუცილებლად მოვახდინოთ ლუსტრაცია იმ ადამიანების, ვინც მთელი ამ ხნის მანძილზე ჩვენ გვითხრევდა ამ უტოპიაში და ქართველებს ითხრევდა ამ უტოპიაში. აი ამის თქმა მინდა მე. აი ეს არის გამოსავალი აქედან. ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს,
თავისი ეროვნული ინტერესების მხრივ საჭირო რა არის. თუ დავინახავ ჩვენ ამას, რომ ვიღაცა ნამდვილი მეგობარია და თავისთავად ისე მიდგას მხარში, როგორც მე მას ვუდგავარ მხარში, ხო? Am cutit că e cartul caz, megubrobe de ahlublu bareșle, dacă era cartul de dari, magis, magaliti, simbolismia, ho, magram rachela simbolismia. Mohual, mohuare, dalie, ce mgam guino, magram mohuan trata, mașin dana mekneva, ha, și dah mali mekneva, da mohulau și enamis bolistus. Da, ahlara gamodi, cuen, amoșit, marto pialit, da dana suirene, cueni eri sa zina abnegotra. Aia e gurtier tobe biga upiltrot, vihot. Ვიღოთ ჯანსაღები, ვიღოთ სწორი მიმართულები და შემდეგ თუ ვინმე მოუნდება ჩვენთან მეგობრობა იმეგობროს. Ამის თქმა გინდა ევროპელს, გინდა ამერიკელს, გინდა რუსს. გამოვიდეთ ამ პოზიციიდან. მე რუსეთთანაც მინდა ურთიერთობა, მე ევროპასთანაც მინდა ურთიერთობა, მე ყველასთან ურთიერთობა მინდა, თუ ჩემი ერი და საზოგადოება ამისგან იქნება მარგი. Და მიიღებს ამისგან სერიოზულ ეკონომიკურ, მორალურ სამართლებრივ და სხვა უსაფრთხოების გარანტიებს. პირველ რიგში იმას ვამბობდი, რომ თუ რუსეთთან არ იქნება იმის პრობლემა, თუნდაც აი მე მაგალითად მომხრე ვარ ნეიტრალიტეტს. ოღონ ისეთი ნეიტრალიტეტის არა, ზოგიერთს რო აღუქვია, რომ ამ და მაინც რუსეთის უკანაში ვიდგეთ, არა. მე მომხრე ვარ ისეთი სამხედრო ნეიტრალიტეტის, როგორიც არის მაგალითად შვეიცარიული მოდელი. Absolutურად, მაგრამ აბა ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ძლიერი ჯარი არ ყავდეს? Კადით ნახეთ შვეიცარიას რა უსაფრთხოება აქვს და რა ჯარი ყავს. Და როგორი გასამხედროებული საზოგადოება, მიუხედავად ლამის 400 წელიწადი აქვს ქვეყანას არ უომია. Და ისე გადაიარა მეორე მსოფლიო ომმა, შეიძლება ეს მასე არ იყო დამოკიდებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს იმ საზოგადოებას ახალს არ უგრძნია. Მე ვარ ამ მოდელის მომხრე, რომ ჩვენ აბსოლუტურად ჩვენ ბევრი ვიომეთ ისტორიულად ვუმობთ, ამიტომ ჩვენ გავიდეთ ნეიტრალიტეტზე რა. Ჩვენ ავაშენოთ მარტო ჩვენი სახელმწიფო და რუს მოუნდება, ევროპელს მოუნდება, თუ ვისაც მოუნდება, ჩადოს ჩვენ ქვეყანაში ფული, ჩვენ საზოგადოებაში ფული, იქონიოს თავის წარმომადგენლობა ჩვენთან, ჩვენ ერში პრობლემა არ არის, მაგრამ არანაირი გადაწყვეტილების უნარით, მხოლოდ ეკონომიკური თვალსაზრისებით, სადაც მხოლოდ და მხოლოდ ჩადებს და რა თქმა უნდა მოგების ნაწილს მიიღებს და იქნება გარკვეული პირობა, რომ ეს ყველაფერი ასე უმოტივაციოდ კი არ წავა, ის ეროვნული სიმდიდრეები მოხმარდება ქვეყნის ჯანდაცვას, ქვეყნის თავდაცვას და ქვეყნის საპენსიო ფონდს, რომ ღირსეულად იცხოვრებს ქართველი კაცი. ბორჯომის მქონე ქართველი კაცი, რომელსაც ნახევარი რუსეთი სვამს დღეს, თუ მთელი რუსეთი არა, მინიმუმ ისე არ უნდა იყოს იმ ბორჯომში, სადაც ცხოვრობენ. ეს არის ჩემი ხედვა, სწორი ხედვა. ესა ეროვნული ხედვა, ესა ღირსეული ხედვა. მე არავის არ გმობ, მე არავის არ ურტყამ, მე სწორი გაგებით დემოკრატიის მომხრე ვარ და მე თუ ვინმეს ვაფასებ და რამეს ვაფასებ, ეს არის ზუსტად ევროპული გააზრება. ევროპული გააზრება. სწორი გააზრება. მე ჩემ ერში, ჩემი ერის სასარგებლოდ ბრძოლობდი, მე ვერ ამიტანეს და იძულებული გამხადეს დამეტოვებია ჩემი ერი. დღეს მე თავშესაფარი მაქვს საფრანგეთში. ამის გულისთვის, ჩემთვის არც სექსუალური ორიენტაციის, არც სარწმუნოების და არც ღირსების შეცვლა არავის არ მოუთხოვია. ადამიანების ღირსების განადგურებაზე მე არ ვლაპარაკობ. უბრალოდ უნდა იყოს ეკო, უნდა იყოს რაღაცა სხვარი ქვეყანაში, რაც შენ გაიძულებს იმას უცხოელს ამ ქვეყანაში, რომ პატივი მიაგო ამ საზოგადოებას. თქვენ როგორ გგონიათ ახლა, მიუხედავად იმ ყველაფრისა, რომ ნებისმიერ ადამიანს მისცე საკუთარ საზოგადოებაში ცხოვრება, წესიერ ჯანსაღ ქვეყანაში, ეს იმას ნიშნავს, რომ არ ინტეგრაცია არ მოახდინოს ამ საზოგადოებასთან? დიახ, აი მე მაქვს ცხოვრების უფლება, მაგრამ მე იძულებული ვარ ენა ვისწავლო. არა, მე ეს ამაზე ლაპარაკობ, მაგრამ იმისათვის, რომ მე აქ რო რეალური საზოგადოების წევრად ვიგრძნო თავი, მე სისტემას ისე მივყავა, რომ ის თავისთავად მაძლევს ამ ქვეყნის აზროვნებაში ჩახედვის უნას და ეს მხოლოდ და მხოლოდ ენით შეიძლება. როგორ გგონიათ თქვენ საქართველოში, როდესაც აბა შედით თქვენ აქ საფრანგეთში და მიედექით ნებისმიერ უწყებას, გინდა იქნება ეს საგანმანათლებლო უწყება, გინდა იქნება ეს სოციალური სამსახურები და თუ ილაპარაკეთ უცხოენაზე, თუ გაგცემენ პასუხს უცხოენაზე, არ გაგცემენ პასუხს უცხოენაზე. სხვა არის, რომ შეიძლება დაუძახონ თარჯიმანს და დაგეხმარონ ამ ყველაფერში, მაგრამ უცხოენაზე პასუხს არ გაგცემენ. და მე ვაფასებ ამ მიდგომას, ესა ყველაზე სწორი, ესა ყველაზე სახელმწიფოებრივი მიდგომა, ესა საკუთარი ენის ინსტიტუციის დაფასების ყველაზე სწორი ფორმა. და
მე რას უყურებ საქართველოს თუ ევროპისკენ მოდიხარ თქვენ აგერ ნინოწმინდაში სომხურად წაიკითხეს წაიყვანეს ისა საკლებულოს სხდომა რატო ნინოწმინდა საქართველოს ტერიტორია არ არის ნახევარმა მარნეულმა ქართული ენა არ იცის სადა საქართველოს განათლების სამინისტრო ეს არის ძლიერი მხარე ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრივი განვითარების ჩვენ უახლოეს მომავალში რუსეთიდან კი არ გვექნება საფრთხე, ჩვენ ყველა მიმართულებიდან გვექნება და განსაკუთრებით თურქეთიდან. აი ეს არის ყველაზე მკივნეული მომენტი. იმიტომ რომ ჩვენ ისე გავითქვიფეთ ნაცკოც რომებში, ჩვენ ამ დროს უნდა დაგვავიწყდა რომ საქართველოში მეორე გვარი სიდიდით უკვე მამედოვია. ღმერთმა ამრავლოს მამედოვები ოღონდ აზერბაიჯანში. მეორე გვარი საქართველოში მე მინდა ქართული გვარი. ეს არ არის ჩემი ნაციონალისტური გამოხატულება. ეს არის ჩემი ერის იდენტობის შენარჩუნების სურვილი. თორემ მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს აზერბაიჯანელი. მე პირადად ყოფილვარ ის კაცი, ვისაც ეს ადამიანები წაუყვანია მეჩეთში და პატივისცემის ნიშნად მათთან დავსწრები ვარ იქ ლოცვას. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე ჩემს სახელმწიფოზე ვთქვი უარი. მე უბრალოდ გული მткиვა, როდესაც მე უყურებ ისეთ მახვილებს, რომელიც ანგრევს ჩემი ქვეყნის საზოგადოებას და ტერიტორიულ მთლიანობას. და ეკრანებიდან ნაცვლად იმისა, მე ვიხილო სერიოზული გამოძახილი ქართული ხალხის და ქართული ერის ტკივილებისა, მე ვისმენ ამ მართული ტელევიზიიდან რაღაცა დადგმულ შოუებს, რუსთავი 2-ზე, იქეთ იმედის ტელევიზიაზე, იქეთ ვითომ პროევროპული საზოგადოებისკენ კარიკატურულად მიმსგავსებულ როჟებს, აი ვიღაცა ჯოხაძეებს, ვიღაცა ნანუკებს, ვიღაცა აი ამ საზარელ ბადურაშვილებს, რომლებიც ყოველას პოლიტიკურ შარვალში იჯდა, მაპატიეც სული ამ სიტყვის მნიშვნელობით, გამდგარან და რაღაც შოუებს დგამენ და იქ ვიღაც როგორ გითხრათ, გალესილი ფერწერულად მაკიაჟით გამოყვანილი ტიპები, რომლებიც ქართული კაცის სექსუალურ ტემპერამენტზე ლაპარაკობენ, რომ ფართო მაზები ააგორონ ქვეყანაში, აი ესეთი ვიტალური ქვენაგრძნობებზე მოლაპარაკე ეგრეთ წოდებული ელემენტებით, რაც ესეთი ფორმა, ეს არის ფორმულა საზოგადოებრივი ცნობიერების განეიტრალებისა, სხვა რაღაცისკენ გადართვის და რა თქმა უნდა, სხვა რაღაცაზე ალაპარაკების ხელოვნება არის ეს და ამას შესაბამისი ადგილი უკავია საზოგადოებრივი ცნობიერების მართვაში. რა თქმა უნდა, დარედონი საზოგადოებრივი ცნობიერების მართვაში. მე ასეთ რაღაცებს უყურებ და ამას ვერ ვეგუები. თორე დამიჯერეთ რა, ქართველი ერი და ქართველი ხალხი, რომელთა მორალში ძალიან სერიოზული, ძალიან ძლიერი, როგორც ლიტერატურული, ისე პოეზიური განცდა არის. ხო, არ უნდა ეცემოდეს ესე დაბადონეზე. თორე იმ შოუებს თავისი მომხმარებლები ყავს, რა თქმა უნდა, ყველა დროში იყო ესეთი პახაბნური დაბალი დონის როსკიპული საზოგადოება. ყოველ დონეზე ყოველთვის იყო, მაგრამ არ შეიძლება ამას მიეცეს რესპუბლიკური სახე. რესპუბლიკა თავის ცნებაში ხო მოიაზრებს ყველა საქმე, აი ამას ნიშნავს ლათინურად რესპუბლიკა. არ შეიძლება ვიღაცის საწოლის საქმე გახდეს ყველა საქმე. რესპუბლიკის საქმე ეს არ უნდა გახდეს. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩემი ვიდეო ეთერით მნიშვნელოვანი აქცენტები გავაკეთე, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი ვიდეო ბლოგი, ვინც უყურებთ. იმიტომ რომ მე ამათ პროპაგანდას ვერ დავძლევ მარტო. მე მინდა რომ მივიტანო ჯანსაღი გააზრებები ჩემ ხალხამდე, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი, იქნებიან საქართველოში თუ იქნებიან ემიგრაციაში. და როდესაც მოგვეცემა ჩვენ ქართულ ხალხს, უბრალო ხალხს, ადამიანებს, ვინც უბრალოდ უყურებს და თუნდაც საკუთარას არ აფიქსირებს, მოგვეცემა იმის საშუალება ჩვენ, რომ ჩვენი მონაწილეობა განვახორციელოთ ქართულ სახელმწიფოსთან, ჩვენ ამას დარწმუნებული ვარ, ყველა გავაკეთებთ, მაგრამ ეს ნაბიჯი უნდა გადაიდგეს შეგნებით, ამას ემსახურება ჩემი ვიდეო ბლოგები, ამიტომ გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი YouTube არხი, რომ ჩვენ განვაგრძოთ ურთიერთობა, საზოგადოებრივი ურთიერთობა ერთმანეთთან.
მადლობთ ყურადღებისათვის. მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, მეგობრებო.